Hello. ხო, ცოტა შორს ესე. ხო, რა, ა, როგორ? ო, რა თქმა უნდა. აი, აქ არის სანა. Hi. Do you hear us? Guess me, 20. Ki kwestis da kartulak chavatarebs dghevadel shekhvetas. Davidma kartulak tsitsis da. Hi, Sabine. Okay. Didi madama mobrezanebis tvis. May Magonia rom Covid grammatis shemdeg. Professor Lori Ganakneba, Ikneba, Zalia Melishvi Lovani, Quella Sectoris, Business of Vistis. Amitom Rom, Meminda, Gitra, Sarmat Tibas, E. Achla, EBA, CEO Deputy, Mariam Kuchiloria, Ilaparko, Madlut. მოგესალმებით. მადლობა დევიდ. პირველ რიგში მადლობა ქალბატონ თამარს, რომ დაგთანხმდათ, მიიღო დიალოგში მონაწილეობა ბიზნესთან. მადლობა ბიზნესის წარმომადგენლებს და განსაკუთრებული მადლობა კომპანია SkyHigh და IT ასოციაციას, რომელიც არის დღეს ჩვენი ტექნოლოგიური ხარდამჭერი. საკმაოდ საინტერესო შეხვედრა გველოდება, ვინაიდან არიან ბიზნესის წარმომადგენლები სხვადასხვა სექტორიდან, როგორც ტურიზმი, მშენებლობა, ასევე ინფორმაციული ტექნოლოგიები, ელექტრონული კომერცია და სხვა. სიტყვას გადავცემ ქალბატონ თამარ კიტიაშვილს და ის მოგვახსენებს დღევანდელი მდგომარეობის შესახებ, დღეს არსებული მდგომარეობა, სამომავლო გეგმები. მოკლედ გაგაცნობთ დღის წესრიგსაც, სანამ სიტყვას გადავცემთ. შემდეგ მიმოიხილავს მდგომარეობას მარიკა ზაქარიაშვილი და შემდეგ ბიზნესის წარმომადგენლები დააფიქსირებენ მათ პოზიციებს. ქალბატონ Tamar, ხოთ. ხმა არის. არიან დიდი მადლობა. ქართულად ვაგრძელებთ, თუ სწორად მივხვდი. ქართულად ვაგრძელებთ, დიახ. პირველ რიგში მე ტრადიციულად მადლობით დავიწყებ. არაჩვეულებრივი ინიციატივისთვის მინდა გადავუხადო მადლობა ევროპულ ბიზნეს გაერთიანებას. ეს მართლა გროვლი იყო და ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა და ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ამ შეხვედრების ციკლს ბიზნესთან, ასე ვთქვათ, დისტანციურ რეჟიმში, ვინაიდან ფიქრობთ, რომ დასაკარგი დრო ნამდვილად არ გვაქვს არავის და ეს ფორმატი რაღაცნაირად ყველა მოვერგეთ, მე მგონი, დღევანდელ რეალობას და ფიქრობ, რომ ამას ეს არ ასახულა ჩვენს არც პროდუქტიულობაზე და არც გეგმებზე. ჩვენ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ეს დანამდვილებით ვთქვათ და დავადასტუროთ, რომ ასეა. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს დიალოგი, მნიშვნელოვანია ეს მზაობა, რომელსაც დღეს ჩვენ ხედავთ, ის ამდენი ადამიანი, რომელიც არის დაინტერესებული პროფესიული განათლებით, ამ საკითხებზე საუბრით. ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ნამდვილად თემა არის აქტუალური და ბიზნესის ინტერესიც არის შესაბამისი. ჩვენ ყოველთვის, როდესაც საუბრობთ ბიზნესის ჩართულობაზე პროფესიულ განათლებაში, ამ ბოლო დროს ვამბობთ ხოლმე, რომ ასე ვთქვათ, ეს პარადიგმა, რომელიც იყო ადრე, რომ ბიზნესი უნდა ჩაერთოს პროფესიულ განათლებაში, ნელ-ნელა იცვლება. რეალურად დღეს ჩვენ ბიზნესის ჩართულობაზე კი აღარ საუბრობთ, არამედ ვსაუბრობთ სახელმწიფოსა და ბიზნესის მიერ ერთობლივად, ასე ვთქვათ, თანასწორი თანამშრომლობის პრინციპით ადამიანურ კაპიტალთან დაკავშირებული პრობლემების და გამოწვევების მოგვარებაზე. ანუ პროფესიული განათლების ჭრილში ბიზნესი და სახელმწიფო, ეს ასე ვთქვათ, მედალის ორი სხვადასხვა მხარეა, რომელიც ერთ პრობლემას ემსახურება და ამ პრობლემას ერთად აგვარებს. და მსოფლიოში არსად, სადაც კი პროფესიული განათლება
და ზოგადად სკილების, უნარების განვითარება არის წარმატების გარკვეულ სიმაღლეზე, ასად ეს არ არის მხოლოდ ბიზნესის ან მხოლოდ სახელმწიფოს დამსახურება და მხოლოდ მათი როლით, ასე ვთქვათ, განპირობებული. ყველგან ეს ხდება თანამშრომლობით და მხოლოდ იმ ქვეყნებმა მიაღწიეს წარმატებას, რომელთაც შეძლეს ამ წარმატების თანამშრომლობის წარმატებული მოდელის შექმნა და პრაქტიკაში სიამდვეში რეალურად დანერგვა და გატარება. შესაბამისად, ჩვენი ყველა კვლევაც ჩვენს ქვეყანაში აჩვენებს, რომ ეს პროცესები არის ძალიან წარმატებული, რეალურად მართლაც გააქტიურებულია ბიზნესი და მათი მონაწილეობა პროფესიულ განათლებაში და ეს სასახად დაეტყო ჩვენს სისტემას და შეიძლება ითქვას, რომ თუ კი რამე წარმატებას მივახციეთ, სწორედ ამის ამ ჩართულობის და ამ თანამშრომლობის პროგრესირებადი თანამშრომლობის ხარჯზე. ჩვენ დღევანდელი, ასე ვთქვათ, ფოკუსი ვიცი რომ გვაქვს სწორედ პანდემიის, ასე ვთქვათ, საკითხებთან დაკავშირებული. გვინდა რომ ვიმსჯელოთ იმაზე, თუ რა შეცვალა ჩვენს რეალობაში პანდემიამ და თუ რა შეგვიძლია გავაკეთოთ ამასთან დაკავშირებით, სიტუაციის, ასე ვთქვათ, გაუმჯობესებასთან დაკავშირებით. თუმცა მე ვიტყოდი, რომ ჩვენი მხრიდან მე ესე ვხედავ, რომ ბიზნესისათვის პროფესიული განათლება არა მხოლოდ მოკლევადიან პრობლემასა და გამოწვევას აგვარებს, არამედ ასე ვთქვათ, ადამიანურ კაპიტალთან დაკავშირებულ გრძელვადიან გამოწვევების საპასუხოდაც შეგვიძლია როგორც ერთ-ერთი მთავარი ინსტრუმენტი გამოვიყენოთ, რა თქმა უნდა, ადამიანურ კაპიტალის კონტექსტში. და ამ მიმართულებით დღეს სახელმწიფო ძალიან მოქნილი გახდა, ასე ვთქვათ, შაშანდელი წლის მეორე ნახევრიდან. ჩვენ დამნერგეთ მოკლევადიანი ფორმალური ტრენინგის ან მომზადება, გადამზადების ინსტრუმენტი, რომელმაც მოგცა შესაძლებლობა, რომ ბიზნესის საჭიროებებს ყისიერად ძალიან მოკლე ვადაში მოერგოს სახელმწიფო შეთავაზება, ასე ვთქვათ, რაც არის მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი და ამან ერთგვარად რაღაცა ორ ნაწილად გაყო ჩვენი ინტერვენციები, აკი როგორც მოგახსენეთ, ვთქვათ, გრძელვადიანი და მოკლევადიანი. ასე ვთქვათ, გრძელვადიანს უწოდებთ იმ შეთავაზებას, რაც ჩვენ ახალგაზრდებისთვის გვაქვს, ეს არის გრძელვადიანი სადიპლომო პროგრამები და ეს ბიზნესისთვის, ბიზნესის თვალით რომ შევხედოთ, ალბათ გრძელვადაში, ვთქვათ, ადამიანურ რესურსთან დაკავშირებულ პრობლემის მოგვარებას უკავშირდება და აქაც ბიზნესის ჩართულობა ყველა ეტაპზე არის არსებითად მნიშვნელოვანი. თუმცა მეორე ინსტრუმენტი, რომელიც ძალიან მოკლევადაში ადამიანურ კაპიტალის მომზადებასა და გადამზადებას გულისხმობს, შეიძლება დღეს კოვიდის კონტექსტში ბევრად უფრო საინტერესო იყოს. ამიტომაც ჩვენ გვინდა რომ მეტი ინფორმაცია ამ მიმართულებითაც მოგაწოდოთ და გვინდა მეტი შევიტყოთ თქვენგან, მივიღოთ მეტი იმპულსები, სად არის დღეს ძირითადი გამოწვევები, თქვენი აზრით სად საჭიროებს ადამიანურ რესურსთან დაკავშირებულ საკითხების ჭრილში მეტ ინვესტირებას, მეტ ძალისხმევასა და მეტ ყურადღების გამახვილებას. ეს დიალოგი ჩვენ დაგვეხმარება კიდევ უფრო კარგად დავსახოთ ჩვენი პრიორიტეტები და კიდევ უფრო მეტი მორგებული თქვენ საჭიროებებზე, მორგებული ჩვენი ქვეყნის საჭიროებებზე მორგებული ინსტრუმენტი თუ ინტერვენცია დაგეგმოთ. ამიტომაც არის ძალიან დასაფასებელი ჩვენი მხრიდან და ამიტომაც გიხდით მადლობას ამ მონაწილეობისთვის, ამ მზაობისთვის და ამ დიალოგში ჩართულობისთვის. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ერთობლივი ძალისხმევით და ამ გახსნილი და თანამშრომლობითი დიალოგის შედეგად ჩვენ შევძლებთ, რომ რაღაც მართლაც ყისიერი რეაგირება გავაკეთოთ და რაღაც მართლა შევცვალოთ ჩვენი ეკონომიკის სასარგებლოდ და სასიკეთოდ. მე არ მინდა რომ ბევრი დრო წავიღო ამაზე სასაუბროთ, ვინაიდან ჩვენ გვაქვს
ძალიან საინტერესო პრეზენტაცია მომზადებული თქვენთვის, რომელსაც ჩემი კოლეგა მარიკა ზაქარიაშვილი წარმოგიდგენთ. ჩემთან ერთად არის ასევე ჩემი კოლეგა ირინა წეროძე, ის ხელმძღვანელობს პროფესიული განათლების განვითარების დეპარტამენტს. მე და ირინაც აქ ვართ, ვრჩებით თქვენთან, მოვისმენთ პრეზენტაციას და შემდეგ მზად ვარ რომ ჩავერთოთ დიალოგში, უპასუხოთ თქვენს შეკითხვებს. Და განვიხილოთ, ვიმსჯელოთ შემდგომი თანამშრომლობის ნაბიჯებზე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველა მონაწილეს, განსაკუთრებით ჩვენს მასპინძელს დღეს, ვირტუალურ მასპინძელს ებას, რომელმაც შესაძლებელი გახადა ამ შეხვედრის ორგანიზება. დიდი მადლობა. მე მგონი მარიამ თქვენ გინდოდათ ჯერ, ხო მარიამ? დიდი მადლობა. დიდი მადლობა ქავატონ თამარ, ქავატონ მარიამს, მარიკას უთხოვთ პრეზენტაცია. მოგესალმებით ყველას, ძალიან მიხარია. მაკლია ხოლმე აუდიტორია არ მყავს ამ ბოლო დროს და ძალიან მოვიწყინე, ამიტომ მადლობა ამ შესაძლებლობისთვის და იმედია რომ ინფორმაციას რომელსაც გაგიზიარებ თქვენთვის იქნება საინტერესო და ზოგისთვის შეიძლება გამეორება გამოვიდეს, იმიტომ რომ ბევრი აქ დამსწრეთაგან ჩართულია ამა თუ იმ პროცესში და თანამშრომლობს პროფესიული განათლების სისტემასთან და თავის კონტრიბუცია შეაქვს ადამიანური კაპიტალის განვითარებაში და იქნებიან ადამიანები, ვისაც ეს არის სიახლე რა ძალიან სასიამოვნო. ახლა მთავარი ამოცანა უნდა შევასრულო რომ ეს გავაზია რომ წეგან შემაქეს და ახლა არ მინდა რომ თავი შევირცხვინო. ჩანს. ჩანს. ძალიან კარგი. ახლა გავადი ამას. ახლა ვე. მოკლედ, თავს არ შეგაწყენთ და ახლა ალბათ არ ჭირდება ამას დიდი შეხსენება თუ პროფესიული განათლების თავარი მიზანი რაც არის და ჩვენი რეფორმის, რომელიც 2013 წლიდან კიდევ შემდეგ ფაზაში გადავიდა, ასე ვთქვათ, და ძალიან ძალიან ინტენსიურად მიდიოდა მუშაობა ერთ მთავარ ამოცანაზე, რომ ის რაც მოთხოვნადია ბაზარზე მარტივად რო თქვათ, მისი მიწოდება შეძლოს პროფესიულმა განათლებამ და იმისათვის რომ ეს თანხმედრა მოხდეს, არ არის ეს მარტივი ამოცანა, ძალიან ბევრი მიმართულებით ხდება ინტერვენცია, ეს იქნება ფიზიკური გარემოს ადაპტირებები, ეს იქნება აღჭურვა, თვითონ დაწესებულებების თუ აქტიური დიალოგი დამსაქმებელთან რომ ჩაერთონ პროგრამების შემუშავების, განხორციელების, გამოცდების ჩაბარების, არაფორმალური განათლების აღიარების, მოკლედ ძალიან ბევრი მიმართულებით. ამიტომ ეს ერთი შეხედვით ძალიან მარტივი კონცეფცია რომ მოთხოვნა მიწოდების ბალანსი იყოს ქვეყანაში არის ძალიან ბევრი მოქმედებასთან დაკავშირებული და საბოლოო პროდუქტი უნდა იყოს ეფექტური ადამიანური კაპიტალი და თვითრეალიზებული ადამიანი. ეს არის მთელი ამ სქემის აზრი, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ და დაწრულებით არ შევეხები ამ ამბავს, მაგრამ გეტყვით 2013 წლიდან თქვენთან ერთად ბევრი თქვენგანის ჩართულობით თუ დამოუკიდებლად თუ ანუ ამ გზაზე რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა იყო რომელიც ჩვენ გვინდა რომ გაგიზიაროთ, იმიტომ რომ გვახარებს ეს და თქვენთვისაც საინტერესო ამის ცოდნა. Ну, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ახალი პროფესიული განათლების შესახებ ახალი კანონი. ეს თქვენ იცით რომ მან აბსოლუტურად ახალ ხმარის მის ისმის ხო? მან აბსოლუტურად ახალ ტალღაზე გადაიყვანა პროფესიული განათლების მართვის პროცესები, ანუ შესაძლებელი გახადა სწორედ ის მოკლევადიანი მომზადება გადამზადების ფორმალური სისტემის შექმნა, შესაძლებელი გახადა ჩიხის აღმოფხვრა, ეს ჩიხი იყო ის რომ თქვათ 9 კლასიდან გამოსული ადამიანები შემდეგ თქვათ პროფესიული განათლების მიღების შემდეგ უსევ სკოლაში უნდა დაბრუნებულიყვნენ რომ უმაღლესი განათლება მიიღოთ და ეს აღმოიფხვრა იმით რომ ნელ-ნელა ახალ-ახალი პროგრამები ემატება პროფესიულში, სადაც ზოგადი განათლების კომპონენტია და როცა ამთავრებ, შენი დოკუმენტი გათანაბრებულია ზოგადი განათლების დოკუმენტთან. ანუ ეს იყო ძალიან ფუნდამენტური საკითხი იმისათვის, რომ თუნდაც მომხიბვლელი გამხდარიყო პროფესიული განათლება და მეტი ადამიანს დაენახა მისი ღირებულება. ანუ ეს იცით, რომ დაფინანსებულია 100% სახელმწიფოს მიერ ზოგადად პროფესიული განათლება. სიახლე იყო ის, რომ ძალიან აქტიური ლობირება გაუწია კერძო კოლეჯების ასოციაციამ სახელმწიფოსთან თავრობასთან იმ საკითხს რომ ასე კერძო კოლეჯებით შემოსულიყვნენ დაფინანსებაში და ეს მოხდა, თვითონ გამართა საკანონმდებლო ბაზა და იყო პრეცედენტები უკვე, ისინი ვინც განაცხადს გააკეთებენ შემოდიან ჩვენ სისტემაში და რეგულირების სფეროში ექცევიან, გულისხმობ კერძო კოლეჯებს, მათ შეუძლიათ რომ მიიღონ ჩვენგან დაფინანსება, რაც ასევე ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო გასაზიარებელი ამბავია. ანუ ახალი პროგრამები შემუშავდა და ანუ ყველაზე ხშირად გაკრიტიკებული არის ხოლმე რაი რას სწავლით და
როგორია ეს ხარისხი თქვენი პროგრამების. ძალიანაც კარგი ხარისხი აქვს. რაღაც რაღაცები შეიძლება ჯერჯერობით ისედაც ცდილობთ რომ განვითაროთ, მაგრამ 100 პროგრამა სრულად გადასხვაფერდა, ანუ სრულად მოდულურ სწავლებაზე გადავიდა და ამ პროგრამების შემუშავებაში როგორც იცით, შეიძლება ბევრი თქვენგანი იღებდა კიდეც მონაწილეობას, კერძო სექტორთან ერთად ხდება, ასე ვთქვათ, კარკასის შექმნა ამ პროგრამის და შემდეგ განათლების სპეციალისტებს გადააქვთ განათლების ტერმინებში. Ну, მომზადება გადამზადების სისტემა რო შეექმნა, ამაზე კიდე დაწულებით გაგესაუბრებით, აქ აღარ გავჩერდები ინტენსიურად და რა ძალიან მნიშვნელოვანია, გააქტიურდა, გაძლიერდა და რაც თავარია, შედეგიანი გახდა კერძო საჯარო დიალოგი და პარტნიორობა. Ანუ ჩვენ აი ხოღაცა მეუბნებოდა ამ დღეს, მე მგონი ქაუტანი თამარი ამბობდა, რომ ადრემ მართლაც და დამსაქმებელს იმდენი სხვა პრობლემა ჰქონდა, კი, ეხა COVID-მაც განაახლა ეს საკითხი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ პერიოდში, რომელიც ახლა მე გესაუბრებით, იქამდე იყო ისე, რომ არ იყო ძალიან დაბალი იყო ინტენსივობა, ნაკლები იყო მათი мотиваცია და იყო უფრო მეტი კრიტიკა, რომ აი არ ვერ ვიღებთ რაც გვაქვს. საბოლოო ჯამში ეს პასუხისგებლობის გაზიარება კერძო სექტორიდანაც მოხდა ნელ-ნელა, ძალიან ბევრი დონორი სახელმწიფოს ძალისხმევით და ერთობლივად რამდენიმე ფორმატში წავიდა ეს თანამშრომლობა. პირველი ეს კერძო საჯარო პარტნიორობა არის ერთ-ერთი ფორმატა, კოლეჯები ერთად დავაფუძნეთ, აი დღეს კალტანი თამარი არის საქარაშვილი ერთ-ერთი კოლეჯის წარმომადგენელი, რომელიც ამ ფორმატით არის, ანუ M კვადრატთან ერთად არის გაკეთებული და კიდე 4 გვაქვს მსგავსი ფორმატში. მეორე თანამშრომლობის ფორმატი იყო დუალური განათლება, რა ძალიან არ იყო მარტივი მისაღწევი და გაეროს და GIZ-ის ჩართულობით დაიძრა ეს საკითხი და როგორც უკვე გითხარი, თვითონ განხორციელების პერიოდშიც სხვადასხვა პრაქტიკების ობიექტები, რომელშიც ჩვენი სტუდენტები მიდიან და მომზადება გადამზადების პლატფორმა. მოკლედ ესეც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ჩემი აზრით ორივე მხარისთვის, კერძო სექტორისთვის ასე ჩვენთვისაც საამაყო ამბავი. ეხლა ყველაფერი რაღაცით იზომება, ხო? ეხლა ესე ძალიან ბევრი შეიძლება იაპარაკო და რა თქმა უნდა, მე რასაც ვამბობ, მე გამახვილებ ყურადღებას დადებით მხარეებზე, ეს არ ნიშნავს, რომ გამოწვევები არ არის, ან ჩვენ ვერ ვხედავთ ამას, უბრალოდ დღეს მინდოდა რომ რაღაცა პოზიტიურ ჭილში მომეტანა დანარჩენს თქვენი ტყვით და დამსწრეები იყვიან პრობლემებსაც და გამოწვევებსაც. ანუ მიღწევა რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ახო რითიც ჩვენ ზომავთ, ეს არის დასაქმების მაჩვენებელი, ხო, რეალურად ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, არა ერთადერთი. და ძალიან სასიამოვნოა ეს პატერნი, რომელიც დაფიქსირდა, რომ 2016 წლიდან მუდმივად მზარდია დასაქმების მაჩვენებელი სტუდენტ ეხა შეიძლება რადიკალური ნახტომი პროცენტებს შორის არ არის, მაგრამ თუ კი წარმოვიდგენ შრომის ბაზარს, რომელიც ჩვენ გვაქვს, ეკონომიკურ სიტუაციას, რომელიც ჩვენ გვაქვს, არ არის ეს ცუდი მაჩვენებელი და ყოველ შემთხვევაში ჩვენ ერთ-ერთ მახასიათებლად რაოდენობრივ მაჩვენებლად ეს მოგვაქვს ხოლმე და ვუზიარებთ ჩვენს პარტნიორებს. მეორე, რაც ეხლა ხანს გამომიგზავნა ჩემმა თანამშრომელმა, აი გრაფიკი, რომელიც უჩვენებს კმაყოფილების ხარისხს, გამოიკითხნენ სტუდენტები, როგორც იცით, ჩვენ გვაქვს კურსდამთავრებული ყოთა კვლევა, ანუ ყველა ესე თქვა 2020 წელს ვიკვლევთ ხოლმე 2019 წელს და ვიც დაამთავრებ კურს დამთავრებულებს და ასე შემდეგ წინა წლის დამთავრებულებს და აღმოჩნდა რომ საკმაოდ მაღალია 99%-ი მე მგონი ხმე ფარება მას ვერ ხედავ კმაყოფილების ხარისხის სტუდენტების, რომლებიც პროფესიული განათლება დაამთავრეს და თქოს რომ თქვა კიდე რო ქონოდა რო იყო შესაძლებლობა ეკნებოდათ კავშირი და მოკლედ ისწავლიდნენ პროფესიულში. ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო ასე თქვა დასანახი მახასიათებელი იყო. მოკლედ ასევე ძალიან ბევრი დრო რო არ წავიღო, მინდა გითხრათ რომ რა უნდა რეალურად ბიზნეს, ხო, ჩვენ აქედან გამოვდივართ. არ მინდა ბიზნეს ეგონოს რომ ჩვენი და დებიც არ უკავშირდება ამაზე ფიქს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ისინი არიან ჩვენი კლიენტები და ჩვენ მათ უნდა მივაწოდოთ შესაბამისი ადამიანური კაპიტალი. ამიტომ ბიზნესაც პრინციპში ან თამარმაც ახსენა ეს ორი გზა, ორნაირი გზა აქვს თავისი ადამიანური კაპიტალის გაგეგმვის და განვითარების, ხო, რო გრძელვადიანი ვთქვათ იცის 2 წლის მერე, 3 წლის მერე ვინ დაჭირდება, მიუხედავად იმისა რომ ჯერ ჩვენ შრომის ბაზრის პროგნოზირების სისტემა არ გვაქვს გაკეთებული, თვითონ ბიზნესებმა თალსახად როცა მდგრადია ბიზნესი და მას აქვს განვითარების კარგი ხედვა, იცის. ამიტომ აი ამ გრძელვადიან პერსპექტივას ჩვენ პროფესიული განათლება ვპასუხობთ გრძელვადიანი პროგრამების რეფორმირებით და მათი მორგებით ბიზნესის საჭიროებაზე და დუალური განათლება და სამუშაოს დაფუძნებული სწავლება ერთ-ერთი საშუალებაა ამისათვის. მეორე, არის რაღაცა გარკვეული უნარები, საჭიროებები, რომელიც ბიზნესს უჭირდება რომ ყისიერად აიყვანოს ეს ადამიანები, ძალიან ხშირად იყო ხოლმე პრეტენზიები რომ აი ხა 2 წელი როგორ დაველოდო ადამიანს რომ თქვა ჩვენი პროგრამები წელიწად ნახევარი 2 წელი შეიძლება იყოს
სადიპლომო პროგრამების გულისხმობ, ხო? და სწორედ ამიტომ ამუშავდა მოკლევადიანი, მოკლევადიანი მომზადება, გადამზადება, რომ რაღაცნაირად უფრო სწრაფი პასუხი მომხდარიყო, ის უფრო მეტად, ალბათ კი არა და უფრო მეტად მოზრდასრული მოსახლეობის სარგებლობს მოკლევადიანი მომზადება გადამზადების პროგრამებით და გრძელვადიანი პროგრამები უფრო ახალგაზრდებისთვის არის და იმიტომ ის გრძელვადიანი, რომ მათ პროფესიის შესწავლის გარდა კიდე სხვა ზოგად კომპეტენციებსაც უვითარებთ. Моклет, ჩვენი სერვისებიც აი ამ ორ ჭრილში არის გააზრებული. ესე იგი, გრძელვადიანი პერსპექტივით მე ვახსენე, რომ იყო დუალური განათლება, რომელიც გვეხმარება კერძო სექტორთან თანამშრომლობით. ახლა ამ ისტორიას არ მოუყვები ყველა, მე მგონი უკვე ზეპირაც იცის, 2015-დან დავიწყეთ და ჯერ კიდევ ამბობთ, რომ ეს პილოტირების პროცესია, დუალურ განათლებაზე ვამბობ, იმიტომ რომ კლავ საკმაოდ დამოკიდებულები ვართ, ხო, დონორზე, GIZ-ია და UNDP, მაგრამ ახლა მიმდინარეობს ძალიან მნიშვნელოვანი რეგულაციაზე მუშაობა, ბევრი თქვენგანი ესწრებოდ ამ რეგულაციის განხილვას, ასეც ქვია სამუშაო დაფუძნებული სწავლების რეგულაცია, სადაც ლაპარაკია იმაზე, რომ მარეგულირებელი ფუნქცია, მაკოორდინირებელი ფუნქცია უნდა აიღოს ორგანიზაციამ, რომელიც არის ბიზნესთან კავშირში და დარგობრივმა ასოციაციებმა. ორშრიანი პროცესია, ქოლგა ორგანიზაცია, რომელიც მთელ პროცესებს მართავს, უყურებს, სასწავლო სტატუსს, საწარმო სტატუსს ანიჭებს კომპანიებს და დარგობრივი ასოციაციები, რომლებიც უფრო უშუალოდ მონიტორინგში, პროცესების დალაგებაში და პროგრამების შემუშავებაშიც კი არიან ჩართულები. ამიტომ მინდა ვთქვა აქ რაც სიახლე არის ის, რომ პილოტირების ფაზიდან ნელ-ნელა უნდა გადავიდეთ ამ სისტემატიზაციის ფაზაზე. ეხლა ალბათ ეს ძალიან ძალიან რთული ამოცანა იქნება კოვიდის შემდეგ, როდესაც ძალიან ბევრ ბიზნეს უამრავი სხვა პრობლემა დაუდგა, მაგრამ ალბათ ადამიანური კაპიტალი ყოველთვის რჩება თავარ გამოწევად და თუ ძალიან გვინდა რომ ძალიან ფრთხილად კიდევ გავაგრძელოთ დუალურზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება პარტნიორები ამ მიმართულებით და ამიტომ მინდა გითხრათ, რომ სახელმწიფო, ესე იგი, ორი მიმართულებით იმუშავებს აქ, მისი სისტემატიზაცია რომ მოხდეს ამ პროცესების და გამყარდეს პროცესები, მაკოორდინირებელი ორგანიზმი გაჩნდეს და მეორე მხრივ კიდევ და კიდევ მეტი პარტნიორი ჩაერთოს ამ პროცესში. Ну, აქაც სადღაც 800-ზე მეტი ადამიანი ჩაერთო საბოლოო ჯამში დუალურ პროგრამებში და 50 კომპანიაზე მეტი და ესე ნელ-ნელა ზრდით ამ მიმართულებას. პარადოქსია, რომ ერთ-ერთი ყველაზე პატარა-პატარა ბიზნესების მქონე დარგში სოფლის მეურნეობაში დავიწყეთ, ხო, ამ ეს და ღვინის სექტორი უფრო დიდარი იყო და ჩვენ ყავს ძალიან კარგი წარმომადგენელი დღეს ილაპარაკებს, მაგრამ ეხა დაემატა შესამშენებლო IT ტექნოლოგიების სფერო და ნელ-ნელა სფეროებიც იზრდება. ანუ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს დუალური მიდგომა უფრო ეხმარება და მორგებულია გრძელვადიანად ადამიანური კაპიტალის განვითარებაზე. მოკლედ მივედით ჩემს საყვარელ თემასთან, როგორც იქნა, ეს არის მოკლევადიანი მომზადება გადამზადების სისტემა. ძალიან ბევრი ენერგია ჩაიდო განათლების ხარისხის ცენტრის სამინისტროს მხრიდან, დონორებიც გვეხმარებოდნენ, რომ რა არის ახლა ეს მომზადება გადამზადება. ძალიან მარტივია, თქვენ ნახავთ, რომ უამრავი პროვაიდერი არის, რომელიც მოკლევადია მომზადება გადამზადებას ახორციელებს, ანუ აი ძალიან ბევრი, მაგრამ ეს უმრავლესი მათგანი კიდევ თითქმის ყველა იყო არაფორმალური, ანუ თავიანთ სერტიფიკატს აძლევენ, თავიანთ აღიარებას, რაც შეიძლება ბაზარზე ძალიანაც მიღებული იყოს, არ არის აუცილებელი ყველაფერი იყოს ფორმალიზებული. მაგრამ ჩვენ შევქმნით განათლების სისტემაში, ესე ვთქვათ, ფორმალიზებული სისტემა, სადაც რამდენიმე ბენეფიტი აქვს სამსაქმებელს, თუ კი ის შეიძლება თვითონ ბიზნესი მხოლოდ და მხოლოდ თვითონ ყოველგვარი პარტნიორის გარეშე გახდეს სერვისის მიმწოდებელი, შეიძლება თუ არ უნდა ეხა ნამეტანი განათლების სისტემებში ეს ღრმად ჩახედვა და უბრალოდ იცის ვინ უნდა და უნდა რომ ვიღაცამ ეს კარგად მოუმზადოს, დაიპარტნიოროს პროფესიული განათლების პროვაიდერი, ნებისმიერი კერძო თუ საჯარო არ აქვს ამას მნიშვნელობა და პარტნიორებით გააკეთოს, ან მარტო შეიძლება კოლეჯი პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულება იყოს ამ პროცესების განახორციელებელი. მეორე ბენეფიტი არის ის, რომ სახელმწიფო ამას აფინანსებს, თუნდაც თქვენ ბიზნესი იყოთ და თუ კი აი ამ პროცესს ლიცენზირების გაივლით და პროვაიდერად გარდაიქმნებით, ასე ვთქვათ, პროვაიდერის ფუნქციასაც აიღებთ, სახელმწიფოსგან შეგიძლიათ რამდენიმე ტალღა დააფინანსოთ ადამიანური კაპიტალის მომზადების და ამით თქვენ ხარჯი შეიმცირეთ. ეს მოდელი სხვათა შორის წარმოვიდა იქიდან, რომ ძალიან ბევრ ბანკებს, ასე ვთქვათ, დაზღვევის სისტემაში ორგანიზაციებს ჰქონდათ თავიანთი სასწავლო ცენტრები და უამრავ ფულს ხარჯავდნენ ამაში და ჩვენ ვიფიქრეთ, რომ ამით შევეხიდებით სხვადასხვა ბიზნესს და გავაკეთებთ. და მესამე რა ძალიან მნიშვნელოვანია, ამ ყველაფერში ყველაფრის შემდეგ გაიცემა სახელმწიფოს მიერ აღიარებული სერტიფიკატი.
გადგადე ხა ამაზეც იყო ხოლმე ზოგჯერ ცოტა ნიჰილისტური და ცოტა ესე ჩაიცინებდნენ ხოლმე ესეთი დიდი ბიზნესები რომ ეხა ჩემი ნიშანი უფრო არისო ბაზრისთვის აქტუალური რო ადევსო თქვა ვიდრე სამინისტროს ლოგო მაგრამ ხა ესეც არ არის იმიტომ რომ ხა არ არის ბნელი 90-იანები და განვითარდით და წინ წავედით DCFDA-ის ესე თქვა მოწერილი გვაქვს ხელი ასოცირების ხელშეკრულებას და ყველაფერი მიდის სტანდარტიზაციისკენ და ანუ ესე თქვა შორშმჭეტელი ბიზნესები ხედავენ რომ ინვესტორებისთვისაც ყოველ შემთხვევაში კოვიდამდე როდესაც იყო ძალიან ბევრი გეგმები და ეხაც დარწმუნებული არ იქნება მნიშვნელოვანი ადამიანური კაპიტალი რო ყავს ის რითი ადასტურებს თავის ცოდნას რამდენად ეს ყველაფერი ფორმალიზებულია მოკლედ ეს გრაფიკი ცნობილი ყვავილი რომელიც ყველგან გამოგვაქვს ხოლმე უბრალოდ არ ჩაუღრმავდები ახლა მე შეგვიძლია დაგვიკავშირდეთ და ყველანაირ პროცედურებს გაკატარებთ ჩვენს და ხარისხის ცენტრი ესე თქვა 7 საფეხურიანია როცა პროვაიდერი გინდა უნდა რომ ის ბიზნეს გახდეს პლატფორმა გვაქვს ელექტრონული რომელსაც ქვემოთ გაჩვენებთ ამ პლატფორმაზე ატვირთავთ თქვენს პროგრამას და შესაბამისი სტანდარტები ამოცემული რას უნდა აკმაყოფილებდეს თქვენი ინფორმაცია შემდეგ ამას სპეციალურ პატარა საბჭო იხილავს და თქვენ გეძლევათ თუ კი დადებითად გადაწყდა თქვენი ამბავი 3 წლის ვადით სერვის პროვაიდერი ხდებით და კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამით თქვენ შესაძლებელს ხდით რომ მიიღოთ სამინისტროდან დაფინანსება სწავლისთვის თუ გჭირდებათ და გასცათ სახელმწიფოს მიერ აღიარებული სერტიფიკატი ვისაც ეს აინტერესებს და ასე თქვა მისთვის აქტუალურია დაგვიკავშირდნენ აქვე გეტყვით ყველაფერს აქვს თავის გამოწვევა ერთი წლის განმავლობაში კი 900 მეტი ადამიანი გადამზადდა და 35 პროვაიდერი იყო მაგრამ გულდაწყვეტით მინდა ვთქვა რომ ამ 35-დან მხოლოდ 4-ია თუ 5 რომელიც არის ბიზნესი ასე ვთქვა რამდენიმე წარმომადგენელი არის და ელაპარაკებს ეს ჩვენ გავაანალიზეთ და ერთ ბევრი მიზეზი შეიძლება ამისი იყოს მაგრამ ერთ-ერთი არის ხარდამჭერი საკონსულტაციო სერვისის არარსებობა ანუ ბიზნეს ძალიან გაუჭირდა მოკლედ ან თუნდაც აი ამ პლატფორმა მაზე რაღაცების ატვირთვა განათლების ჭრილში საუბარი და ეხა ბევრ დეტალს ვერ გავამჟღავნებ ჯერ ახალია ეს ამბავი სწორედ ებასთან ერთად ვამუშავებთ გარკვეულ მიმართულებებს რომ ბიზნესისთვის საკონსულტაციო სერვისი გაკეთდეს რომ მათ უფრო გაუადვილდეთ ამ სიკეთეებით სარგებლობა ნუ ეს არის საიტი mesgovjize სადაც ინფორმაციას ნახავ tibet.mg არის ის პლატფორმა საიდანაც პროვაიდერებმა უნდა თავისთავად დაარეგისტრირონ ნუ ნებისმიერ დანარჩენი ინფორმაციისთვის შეგვიძლია მოგვართოთ იმედია ძალიან ბევრი დრო არ წავიღე მაგრამ ძალიან მინდოდა რომ ცხადი ყოფილიყო თუ რა სერვისები არსებობს ამ ეტაპზე სამინისტროში. გისურვებთ ყველას წარმატებას და ძალიან დიდი გულისყურით მოვისმენ COVID-თან დაკავშირებით, ეხა ჩვენ რა უნდა ვქნათ? ეს მექანიზმები არის და ამ მექანიზმებივე ვითვე შეგვიძლია უპასუხოთ თქვენ საჭიროებას და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ბოლომდე გითხრათ და გაგვაგებინათ. მადლობა. დიდი მადლობა მარიკამ. მართლაც პროფესიული განათლება ეს არის გაზიარებული პასუხისმგებლობა საჯარო და კერძო სექტორის მიერ. ჩვენი ასოციაცია პირველ რიგში იზიარებს ამ პასუხისმგებლობას, თუნდაც იმით, რომ წარმოდგენილია მომზადება გადამზადების საბჭოზე, ასევე პროფესიული კოლეჯების ავტორიზაციის საბჭოზე და ჩვენ სამომავლოდაც ჩვენი მხრივ, რაც ჩვენ ძალებს არ აღემატება, გეგმავთ, რომ მაქსიმალური წვლილი შევიტანოთ პროფესიული განათლების განვითარებაში. თუმცა ყველაზე საინტერესო არის კონკრეტულად ბიზნესის წარმომადგენლების მოსმენა. დღეს ჩვენ გვესწრებიან როგორც უშუალოდ კომპანიების ხელმძღვანელი პირები, ასევე რამოდენიმე სექტორული ასოციაციების წარმომადგენლები. ძალიან საინტერესოა მათი გამოცდილება. ჩვენ შევეცადეთ შეგვერჩია ისეთი კომპანიები, რომლებიც ერთი მხრივ დუალური განათლების პროგრამაშიც იყვნენ ჩართული და მეორე მხრივ მომზადება გადამზადების პროგრამებიც უკვე განახორციელეს. მათ აქვთ როგორც კარგი გამოცდილება, ასევე შეიძლება რაღაც გარკვეული გამოწვევები, რომლისთვისაც დღეს სწორედ სათანადოდ კარგი პლატფორმა იმისთვის შექმნილი, რომ დააფიქსირონ, ვიმსჯელოთ ერთად ამ გამოწვევებზე, როგორ შეიძლება გავაუმჯობესოთ თუნდაც კერძო სექტორმა და ასევე საჯარო სექტორმა ჩვენი ქმედებები და როგორ იქნება სამომავლოდ სამოქმედო გეგმა, რაც სწორად უპასუხებს კერძო სექტორის მოთხოვნებსაც და COVID-თან დაკავშირებით ამ გამოწვევების დაძლევასაც. მოკლედ, დავიწყებ პირველ რიგში მანანა უგულავას გადავცემ სიტყვას, ის წარმოადგენს ტურიზმის და გასტრონომიის აკადემიას, ამ აკადემიის დამფუძნებელია, ასევე ლეროშეს წარმომადგენელი საქართველოში. მანანა
ალბათონ თამაშს, ალბათონ ირინას, ალბათონ მარიკას, მარიამ თქვენ ორგანიზატორებს ყველა მონაწილეს ძალიან მიხარია დღევანდელი დღე და სიამოვნებით და სიხარულით მინდა ვისაუბრო აღნიშნულ საკითხებზე. Პირველ რიგში ძალიან მოკლედ გაგეცნობით, ჩვენი ჯგუფი წარმოადგენს შვეიცარიულ სკოლა ლეროშეს, რომელიც 2017 წლიდან იღებს სათავეს და ეს არის ჩვენთვის და ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და წარმატებული პროექტი, რადგან ლეროში არის მსოფლიო საუკეთესო სამეულში ტურიზმის და მასპინძლობის მიმართულებით და ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც მათ საკუთარ კამპუსებს გარეთ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ განახორციელებინათ პროგრამა და ეს ქვეყანა აღმოჩნდა საქართველოს. თუმცა შემდეგ ეს პროგრამა მიმართული იყო მეტწილად ტოპ მენეჯერებზე და ინდუსტრიასთან ერთად, სექტორთან ერთად, მიმსჯელე ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან ერთად, რომლებიც პირველივე დღიდან ჩართული იყვნენ და მხარს გვიჭერდნენ ახალი რა შეიძლებოდა გაგვეკეთებინა და მიმართულება უფრო კონკრეტული საშუალო და პედაგოგის მენეჯერებზე ორიენტირებული და ესე გადაწყდა მომზადება გადამზადების პროგრამა. მე მინდა გამოვხატო ჩემი აღფრთოვანება მართლა და მადლიერება, იმიტომ რომ ახალი პარტნიორი, რომელიც ჩვენ შევიძინეთ და ეს არის ლუცერნის სკოლა, ორ სიტყვას ვიტყვი ლუცერნის სკოლაზე, ეს არის ასევე შვეიცარიული სკოლა და მხოლოდ ორ სკოლას აქვს შვეიცარიული აკრედიტაცია, ლოზანა და ლუცერნი. ლუცერნი დღეს ჩვენი პარტნიორია და ეს არის სახელმწიფო სამინისტროს ძალიან დიდი ძალისხმევა და დამსახურება. როგორ დაიწყო პროექტი? პროექტი დაიწყო კერძო სექტორთან ძალიან აქტიური კომუნიკაციით. თავდაპირველად თამარმა ახსენა, რაოდენ მნიშვნელოვანია კერძო საჯარო პარტნიორობა და ჩვენც აი ამ თქვენი დიდი მოდელით ვიწყოდი, როცა მინი მოდელი სწორედ ეს იყო, თუ თუ დავიწყებდით სკავს პროგრამას აუცილებლად უნდა ყოლოდა საბჭოში კერძო სექტორი. Ну, ეს იყო საკმაოდ რთული 10 მსხვილი კომპანია, რომელიც დღეს ჩვენთან ერთად არის. ესენი არიან აჭარა ჯგუფი, Silk Road, M ჯგუფი და ასე შემდეგ, ყველა ის მთავარი და მსხვილი მოთამაშე, ვინც დღეს ბაზარზეა. Да, დავიწყეთ შეხვედრები. დავიწყეთ შეხვედრები ჩვენ უკვე ლეროშის პროგრამიდან გამომდინარე და აქტიური კომუნიკაცია საკითხებად გაესე, რომ დაგვიჭერდნენ თუ არა მხარს როგორც ფინანსურად, ასევე ინფრასტრუქტურული და პრაქტიკის ნაწილში, შემდეგ უკვე ინტერნშიპის ნაწილში და დასაქმების ნაწილში. თავი კითხვა იყო ასეთი, რომ ჩვენ მზად ვართ, მაგრამ რა ხდება სახელმწიფოს მხრიდან, რომ პროექტი იყოს მზადი. და სწორედ ამ დროს ეს ახალი მომზადება გადამზადების პროგრამის შემოთავაზება სახელმწიფოს მხრიდან და მოხდა სწორედ ძალიან საინტერესო კონსოლიდაცია. აი ამ 10 მთავარი მოთამაშე მეორე მხრიდან სახელმწიფოს ჩართულობა და მხარდაჭერა და ჩვენ როგორც განმახორციელებლები ლუცერნის სკოლა 10 წლიანი გამოცდილებით მასპინძლობის სექტორში, ჩვენთვის ეს მიმართულება მაინც ახალია და მოგეხსენებათ, რომ საჭიროებს გაუმჯობესებას და ასევე გაეროს სოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის აკადემიის გეგმა, გაეროს სოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია, რომელიც დღეს ძალიან აქტუალური გახდა და საერთოდ ახლა პოსტ COVID მოცემულობაში ეს ყველაფერი ასმაგ ინტერესს და მნიშვნელობას იძენს. გაეროს სოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის აკადემია, როგორც ესეთი, არსებობს ესპანეთში და ჩვენთვის ასევე ძალიან დიდი მიღწევა ის, რომ საერთაშორისო ცენტრი პირველი ამოქმედდება საქართველოში. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენს ნამდვილად და გულწრფელად ჩვენს პარტნიორებთან კომუნიკაციის დროს ეს იყო ლუცერნი და ასევე გაეროს სოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის აკადემია, ის რომ სახელმწიფო აი ესეთი დოზით და ესეთი გეგმით არის შემოსული და მხარს უჭერს პროექტს, ეს იყო უაღრესად დიდი მნიშვნელობის მატარებელი, ისევე როგორც ის 10 მსხვილი კომპანია. ამიტომ და არ არის მარტივი საერთაშორისო ბრენდებთან დაკავშირება ურთიერთობის, ისე რომ მათ შემდეგ დიპლომები თუ სერტიფიკატები გასცენ ისეთ ქვეყანაში, როგორც არის საქართველო. თუმცა ახტოვანებულები არიან საქართველოში, რა თქმა უნდა, პირველად იყვნენ და ესეც უნდა ვთქვა და აუცილებლად შევეხო ზოგადად პროფესიული განათლების მნიშვნელობას. არსობრივად, თქვენ ვიცით, რომ შვეიცარიაში
გავითარება ამ კუთხით, ახლობით 65% ახალგაზრდებს იღებს გადაწყვეტილებას, რომ სწორედ პროფესიულ განათლებას გაყვეს და მათ თქვენ გვიწესს, რომ თქვენ გაქვთ უდიდესი პოტენციალი, ზოგადად განვითარების ეს ჩვენ პატარა ქვეყანა ძალიან საინტერესო გეოპოლიტიკური მდებარეობით, ძალიან დიდი პოტენციალით, ამიტომ მე ვიტყოდი, რომ როდესაც ჩვენ განათლებაზე ვსაუბრობ, პროფესიული განათლება ეს არის უმთავრესი ამ ქვეყნისთვის და ის მიდგომა, რომელიც დღეს თქვენ გაქვთ და რომელსაც ჩვენ ვიზიარებთ და ჩვენ ვეცადეთ ეს რაღაცნაირად დაგვემეორებინა ჩვენი მინი მოდელი სახელმწიფოს, კერძო სექტორის, საგანმანათლებლო ინსტიტუტების საერთაშორისო დონორების და უნდა გახსენო აუცილებლად დონორებით და შვეიცარიის საელჩო აი ხათ პოსტ კოვიდ მოცემულობაში, როდესაც ბიზნესი ძალიან რა თქმა უნდა შეეხო ეს ყველაფერი და ამიტომ იყო გარკვეულწილად საკითხი ბიზნესი დღეს ფინანსურად რამდენად შეიძლება რომ ვთქვა შეაწუხო და აქ იყო უკვე დონორები, აქ არის შვეიცარიის ელჩი და შვეიცარიის განვითარების ფონდი, რომლებმაც აბსოლუტურად აი ბევრი ლაპარაკის გარეშე გადაწყვიტეს რომ ხარი დაეჭირათ პროექტის და რასაკვირველია აქ რომ სახელმწიფოს მსგავსი ქმედება ჩართულობა არ ყოფილიყო ეს არაფერი არ იქნებოდა. ამიტომ რა ვიცი მე ვთვლი რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, ეს აუცილებლად უნდა გაგრძელდეს და ზოგადად პროფესიული განათლება ეს არის უმნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის და აქ ჩვენ ყველამ ერთად უნდა მივახციოთ ცოტა მეტად რა თქმა უნდა პოპულარიზაციას და ჩვენ გვაქვს ახლა მენტალობის საკითხი ხომ ეს არ შეხედეთ ჩვენ ეს თემზე კარგად იცით ეს ყველაფერი ჩვენ მზად ვართ, რომ ამაში ჩავერთოთ ჩვენს პარტნიორებთან ერთად და რაღაცნაირად უფრო მეტად საზოგადოებას დაუზიაროთ და დავანახოთ ამ ყველაფრის აქტუალობა. ეს არის ის, რაც ჩვენ ქვეყანას ყველაზე მეტად ჭირდება. ასევე მინდა შევეხო ახალ უნარებს, თქვა რა არის ის მნიშვნელოვანი უნარები და ახალი გეგმა და პროექტები, რაც შეიძლება ერთად ვაკეთოთ როგორც ტურიზმს ამ შემთხვევაში დავიწყებ რა თქმა უნდა ჩემთვის მნიშვნელოვანი სფეროთი საერთოდ ტურიზმი და მოვიშველებ გაეროს სოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის კვლევას ვთქვათ და ჩამონათვალოს ის რა შეიძლება იყოს და ეს არის ბრადი ტურიზმი აუცილებლად ეს ისედაც აქტუალური იყო და დღეს კიდევ უფრო მეტ აქტუალობას იძენს აგროტურიზმი ასევე აუცილებლად ინოვაცია ტექნოლოგიები ტურიზმის და მასპინძლობის მიმართულებით ახალი ხედვა მარკეტინგისა და ახალი პროდუქტების განვითარება ასევე აუცილებლად უნდა შევეხო კრიზისის მართვას და რეპუტაციის რისკის მართვას და ამ შემთხვევაში მე მინდა რომ ეს თქვენ გაგიზიაროთ რადგან ვთვლი და დღეს არა 2016 წელს იყო პრემიერის ინიციატივა რომ რეპუტაციის რისკის მართვა როგორც დისციპლინა საქართველოს განვითარებული იყოს თანამედროვე დიმუშავეთ ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად შემდეგ რატომ ეს პროცესი გაჩერდა ჩვენ მაშინვე მოვიძიეთ განსაინტერესო პარტნიორის რეპუტაციის ინსტიტუტი რომელსაც თავი წარმოადგენს ამერიკის შეერთებულ შტატებში და ძალიან ბევრ ქვეყანაში არსებობს ჩვენ მაშინ დიმუშავეთ და მე ვისურვებდი რომ ეს მიმართულება ჩვენ მივხვდით რომ დღეს კრიზისის მართვა და რეპუტაციის რისკის მართვის მიმართულება ძალიან მნიშვნელოვანი და ამ ქვეყანას ეს ძალიან ჭირდება. ასევე რომ გავხსნით თქვათ ცოტა ტურიზმის მასპინძლობის მიმართულება საუცხოოდ უნდა აღნიშნოთ რა თქმა უნდა წარმოება ჩვენს პატარა ქვეყანას ჩვენ ჭირდება წარმოების განვითარება, წარმოების განვითარება განათლების გარეშე წარმოუდგენელია რა თქმა უნდა ვაჭრობა, ექსპორტი, ლოჯისტიკა იმ მიმართულებებთან ერთად, რომელიც დავასახელებ. რა შეეხება ჩვენს პროგრამას, მე პირველივე დღიდან ძალიან ჰარმონიულად მიდიოდა პროცესი. ასევე დღეს მოვახერხეთ და მიხარია ძალიან რომ ესეც რაღაცნაირად აი ახლა კვირაში დაიგეგმა და დისტანციურ რეჟიმში დავიწყებ ერთ პროგრამის განხორციელება, სადგან სამწუხაროდ ეს ის მიმართულება ასეთ დისტანციურად ყოველთვის ვერ გააკეთებ, თუმცა სასტუმროს ოთახების მართვა ეს არის სასტუმროს მიმართულება და რომელსაც დავიწყებთ ონლაინ და შემდეგ პრაქტიკულ ნაწილს უკვე ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ განვახორციელებთ როგორც გეგმავდით და ყოველთვის კარგად იქნება. აქ ერთადერთი რაც მინდოდა მე მეთქო რომ ჩვენს არსებულ პროგრამის
არსებულ პროგრამაში ძალიან კაი იქნება თუ რაღაც ცვლილებები შევადე ჩვენ ზადვართ რომ ეს ჩვენით დავამატოთ ჩვენივე ხარჯებით და ექსპერტებით უბრალოდ აი ეს პოსტ კოვიდ როგორ გითხრათ ჰოსპიტალის მასპინძლობის ინდუსტრიის ცხოვრება post covid მოცემულობაში ცოტა შეიცვალა, ხო რა ახალი სურათი გვაქვს, ამიტომ აი ახალი რეგულაციების გათვალისწინება იქნებოდა ძალიან კარგი და თუ შეიძლება რომ ამ პროგრამას რაღაცნაირად დავაშენოთ და დამატებითი ღირებულება შევძინოთ ამ კუთხით იქნება ძალიან კარგი. სხვა პროგრამასთან მიმართებაში ყველაფერი დიდია და ნუ ძალიან დიდი მეტი გვაქვს რომ პრაქტიკულ ნაწილს შემოდგომაზე შევძლებთ და განახორციელებთ. Ძალიან მიხარიათ გამბრიზე პაუზის შემდეგ და ასევე დიდი აღფრთოვანება იმ ყველაფრით რაც მოხდა და მადლობა იმისთვის რომ ეს ჩვენი ქვეყანა დღეს ჩვენ სულ გვაქვს პარტნიორებთან ასევე რა თქმა უნდა ვეტეოსთან აქტიური კავშირი და ესე რომ დარეკავან ხოლმე და შეგვაქება რომ გინდა რომ გაიმართო და ფეხზე ადგე ხო ჩვენ ეს შევძელით და მე ზუსტად ვიცი რომ ჩვენ კიდევ ძალიან ბევრ ამას შევძლებ მადლობა თქვენ ხარდაჭერისთვის, ჩვენ მზადვართ თავდაუზოგავი შრომისთვის ახალ მიმართულებებზე, ახალ პარტნიორებთან ერთად. ჯანმრთელობა და დაპირველი ჯანმრთელობა ყველას და წარმატება ქვეყანას და ჩვენ. დიდი მადლობა. მადლობა, მანანა, დიდი მადლობა. ჩვენ რამოდენიმე სხვადასხვა სექტორს გვინდა მოუსმინოთ დღეს, რადგან გვაქვს ესეთი შესაძლებლობა ერთად ყოფნის და ტურიზმის წარმომადგენლები პრინციპში დღეს ასევე გვესწრება ჰილტონ ბათუმის წარმომადგენელი და ასევე ნატალია კვაჭანტირაძე ტურიზმის ასოციაციის თავმჯდომარე. ნატა, ხომ არ გსურს რამე ტურიზმის მიმართულებით დაამატო რომ ეს თემა დავასრულოთ და შემდეგ სექტორზე გადავიდეთ. Mariam, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის და ინიციატივისთვის მთელს თქვენს გუნდს და კაპიტანო თამარი ნამ კაპიტანო მარიკა დიდი მადლობა საინტერესო პრეზენტაციისთვის ჩვენი ასოციაციისთვის და არსებობის დღიდან საკმაოდ მნიშვნელოვანია პროფესიული განათლება და მით უმეტეს დღეს რა რეალობაში ჩვენ ყოფებით უკვე ნაკლად ხედავთ ამის საჭიროებას მაქსიმალურად ვართ როგორც ასოციაცია ჩვენი წევრებით ჩართული კერძოდ დუალური განათლების მონიტორინგის პროცესში ხარისხის ცენტრშიც წარმოდგენილი ვართ პროფესიულ დარგობრივ საბჭოში და ეს ძალიან დიდ მოტივაციას გვაძლევს რომ მაქსიმალურად გამოვიყენოთ ჩვენი შესაძლებლობები და დარგის შესაძლებლობები უშუალოდ დარგში შემდგომში დასაქმებულთ და ესე ვთქვათ პროფესიული უნარები გაუმჯობესდეს და დაიხვეწოს იქიდან გამომდინარე რომ ქვეყანა რომელიც დღეს საკმაოდ რთული რეალობის წინაშე დგას განსაკუთრებით იმ მიმართულებით რომელიც ძალიან პრიორიტეტული იყო ჩვენი ეკონომიკისთვის კიდევ უფრო მკვეთრად იკვეთება ის ესე ვთქვათ აქცენტები თუ რამდენ ნაც საჭიროა სწორი უნარების შემუშავება, პროფესიულ ესე ვთქვათ მიმართულებებზე აქცენტის გაკეთება, რასაც ჩვენ თუნდაც ცალკეულ მიმართულებაში მოახდინოთ და ესე ვთქვათ კოორდინაცია გავაკეთოთ დიდი გუნდის შექმნას, რომელიც პროფესიული მიმართულებით იქნება დაკომპლექტებული. პროფესიულ განათლებაში სხვადასხვა მიმართულებებია ტურიზმში განსაკუთრებით და მაქსიმალურად აი მინდა გამოხატო ჩემი მადლიერება სახელმწიფოს მხრიდან ესოდენ დიდი მხარდაჭერისა ნამდვილად კერძო სექტორი ვერაფერს ვერ შეძლებდა დღეს რომ არა თქვენი ესე ვთქვათ ასეთი ძალისხმევა და იმ ახალი კანონპროექტის ინიცირება თუნდაც რომელიც ძალიან მალე დამტკიცდება განსაკუთრებით დუალური განათლების ჭრილში ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ ამ ინიციატივისთვის და ყველას უსურებ წარმატებებს ესოდენ ძალიან მნიშვნელოვან მიმართულებაში. იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ ვხედავთ რამდენად აქტუალურია თქვენი ღვაწლი თუნდაც ახალი კოლეჯების მშენებლობის თემაში, აი ეს არის ნამდვილად დასაფასებელი და რამდენად დიდი პოპულარიზაცია უკეთდება ამას. მაქსიმალურად მზადვართ იმისთვის რომ ჩვენი შესაძლებლობები როგორც ადამიანური რესურსების იყოს გამოყენებული მომავალში სწორედ ამ მიმართულებით ასოციაციის კოლეგის ქვეშ შევქმნით სწორედ პროფესიული აკადემია და მაქსიმალურად ჩვენი შესაძლებლობები იქნება ამ მიმართულებითაც მიმართული. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ ორგანიზატორებს ამ საუკეთესო შესაძლებლობებისთვის და სხვა გამოცდილების გაზიარებისთვის, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანია მოვისმენოთ ახლა. მადლობა კიდევ ერთხელ და ველოდებით პრეზენტაციას თუ შეიძლება, რომელიც წარმოადგინა კაპიტანმა მარიკამ, რამდენად შესაძლებელი იქნება რომ გადმოგვიგზავნოთ. დიდი მადლობა ნატა. შემდეგი სპიკერი
საკმაოდ საინტერესო ჩვენი მეღვინეობა, როგორც ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დარგი, როლანდ ბურდიაშვილი, შუხმან ვაინს ჯორჯიას დირექტორი. Роланд. მოგესალმებით. გესმით ხო ჩემი? გესმის. პირველ რიგში დიდი მადლობა დღევანდელი შეხვედრისთვის, ონლაინ შეხვედრისთვის. ანუ ამ თემასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი საუბარი შეიძლება, მაგრამ რადგან დროში შეზღუდულები ვართ, შევეცდები რომ მაქსიმალურად მოკლედ ვთქვა ჩემი აზრი. ანუ მოგეხსენებათ, რომ ჩვენი კომპანია პროფესიულ განათლების სხვადასხვა პროგრამებში უკვე 12 წელია ჩართული და ძალიან დიდი გზა გავიარეთ ამ მიმართულებით. იყო პრობლემები, იყო წარმატებები, რომელიც საბოლოოდ ძალიან კარგ გზაზე ჩამოყალიბდა და ძალიან კარგი მიმართულება მიიღო. აქ მინდა აღნიშნო ხშირად ვამბობ ხოლმე და კიდე გავიმეორებ არ დამეზარება, ანუ თავიდან ქალბატონ თამარმა ახსენა რომ პროფესიულ განათლებაში ზოგადად წარმოუდგენელია რომ ვინმე ერთი სფეროსგან ან ერთი დაწესებულებისგან იყოს ეს გაკეთებული, ამ შემთხვევაში უგულისხმობ, ანუ ეს იქნება სახელმწიფო თუ კერძო სექტორი და აუცილებელია რომ ორივე მხარე ერთობლივად იყოს ჩართული და მივესალმები ნამდვილად ანუ აი ბოლო პერიოდში რაც ხდება ფაქტიურად სახელმწიფოს მიმართ ამ მიმართულებით, განსაკუთრებით ბოლო 5 წლის განმავლობაში, ნუ არ ვიცი აი რა შეიძლება ითქვას, ანუ ჩვენ გვაქვს ფაქტიურად ყველანაირი მხარდაჭერა ან კომუნიკაციის საშუალება პირდაპირ სახელმწიფოსთან, ან არონ განათლების სამინისტროსთან, ამ შემთხვევაში იქნება ეს თუ პროფესიული სასწავლებელი, რომ არ არსებობს და დაფარული საკითხი ან პრობლემა, რაც შეიძლება რომ ჩვენ არ განვიხილოთ ან არ იყოს ეს დღის ეს რიგში. აგერ დღევანდელი შეხვედრისთვის მადლობა კიდევ ერთხელ EBA-ს, რომ კიდევ მოგცა ამ საშუალება. მე უბრალოდ ვიტყვი იმას, რომ ეს პროფესიული განათლება, რაც ჩვენთვის აუცილებელია, ნამდვილად წარმატებით მიმდინარეობს. ანუ ჩვენ საწარმოში კონკრეტულ მაგალითს გეტყვით, რომ თითქმის ყოველ წელიწადს ორ პროფესიულ სტუდენტს ვიღებთ, რომელიც ჩვენთან იღებს პროფესიულ განათლებას. ჩვენთან ხორციელდება დუალური პროგრამა, ეს გერმანული პროგრამა, რომელიც GIZ-ის ხარდაჭერით ხორციელდება. და ვამზადებთ მევენახებო მეღვინეობაში პროფესიონალებს. ნუ პროგრამა არის ნამდვილად წარმატებული, იმიტომ რომ ჩვენ გასულ წელს ჰქონდა პირველი გამოსაშვები გამოცდები, სადაც 90%-ზე მეტა გამოცდები, როგორც თეორიული, ასევე პრაქტიკული გამოცდები ჩააბარა უმაღლეს დონეზე და მიიღო მაქსიმალური შეფასება. რაც არის უფიქროთ რომ გასახარია, იმიტომ რომ ყველა თანხდებით ერთ საკითხზე, რომ ჩვენ ქვეყანას ჭირდება ბევრი პროფესიონალიზმი და ბევრი პროფესიონალი თავის საქმეში და ჩემი ანუ პირადი აზრით იმისათვის რომ ქვეყანაში იყოს ბევრი პროფესიონალი, ამისთვის საუკეთესო საშუალებაა პროფესიული განათლება და კონკრეტულად ვფიქრობ რომ დუალური განათლების სისტემა არის უნიკალური, სადაც ფაქტიურად სტუდენტებს ეძლევათ საშუალება რომ წარმოებაში კონკრეტულად საქმესთან შეხებით ისწავლონ ძირითადი საქმე და მათ ასევე საშუალება აქვთ რომ სასწავლებელში, პროფესიულ სკოლაში მიიღონ თეორიული განათლება. ნუ ეს მეთოდი უკვე გამოცდილია გერმანიაში, ეს არის ნომერ პირველი მეთოდი და ვფიქრობ რომ საქართველოსთვის შეიძლება იყოს რომ განათლების ნომერი პირველი მიმართულება, განსაკუთრებით ისეთ სფეროებში, როგორიც არის აგრალური სფერო, თუ ნებისმიერი ეკონომიკის სფერო, არა მარტო აგრალური ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ყველა სჭირდება პროფესიონალი. უბრალოდ ერთ რაღაცას ვიტყოდი, რომ აუცილებელია კომპანიების ჩართულობა ამაში, მათი დაინტერესება, რაც საკმაოდ რთული პროცესია, რადგან ჩვენ ან თვითონ ჩვენი კომპანიაც, სამინისტროც, GIZ-იც, EBA-ს, ანუ ყველა ცდილობს რომ რაც შეიძლება მეტი ინტერესი მიიტანოს კომპანიებში, თუმცა სამწუხაროდ ბევრ კომპანიას დღეს არ ესმის ეს კიდევ ბოლომდე, ანუ ბოლომდე არსი არ ესმის ამ განათლების და პროფესიული განათლების სისტემაში მონაწილეობის. ჩემი აზრით ეს არის
პირდაპირ ბიზნეს ინტერესი უნდა იყოს ყველა წესი ნორმალურ ბიზნესმენს უნდა ესმოდეს რომ პროფესიული განათლება მისთვის არის ერთ-ერთი საუკეთესო ბიზნეს განვითარების სტრატეგია პირველი იმიტომ რომ მას აქვს საშუალება რომ თავისი კრიტერიუმების თავისი მოთხოვნის შესაბამისად მოამზადოს პროფესიონალი ანუ იმ სტანდარტების მიხედვით რაც თვითონ საწარმოში აქვს თუ ეს ჭირდება მას და მეორე ეს პროფესიონალი პროფესიული სტუდენტი არის რეალურად იაფასიანი მუშახელი ასე ვთქვათ რადგან მოგეხსენებათ რომ დუალური განათლების სისტემა მოიცავს ზუსტად იმას რომ აუცილებელია რომ სტუდენტს ეძლეოდეს ანაზღაურება და მას კონდეს აბსოლუტურად ის უფლება და მოვალეობა რაც კომპანიის ნებისმიერ თანამშრომელს ну ჩვენ ამას ვაკეთებთ ეს არის ძალიან წარმატებული სისტემა და ორივე მხრისთვის ანუ სტუდენტისთვისაც და კომპანიისთვის საერთო ჯამში ეს არის მისასალმებელი და წარმატებული სიტყვა რო არ გამიგრძელდეს ძალიან რადგან დრო არ გვაქვს ბევრი კონკრეტულად ვიტყოდი ახლა COVID-19-ის რაც შეეხება და ზოგადად სექტორზე ზეგავლენას ну როგორც ყველასთან ეს პრობლემა ჩვენთანაც აისახა გარკვეული დოზით მაგრამ რაიმე რაღაც ესეთი მასშტაბური ზეგავლენა ამას პროექტისთვის არ უმექმედია ერთადერთი ის იყო რომ каранტინისა და ეს ძალიან შეზღუდული პერიოდი როდესაც იყო გადაადგილების შეზღუდვაზე კომპანია ამ შემთხვევაში დისტანციურად მუშაობდა და სტუდენტები ფაქტობრივად ერთი თვის განმავლობაში ვერ ახერხებდნენ პროგრამის გაგრძელებას. თუმცა ეს პრობლემა გამოგვარდა. ჩვეულებრივ ჩაერთნენ სტუდენტები არსებულ პროგრამაში და გავაგრძელეთ ეს საგანმანათლებლო პროგრამის მიმდინარეობა ჩვენთან, რაც როგორც ადრე იყო COVID-ამდე როგორც იყოს. უბრალოდ როგორც ყველას სტუდენტებს მოითხოვებათ სიფრთხილე, რომ დაიცვან ის ყველა ნორმა, რაც ჯანდაცვის სამინისტროსგან არის რეკომენდირებული. Ну, აქ ორი სიტყვით ვიტყვი იმას, რომ ან თავიდან ვახსენე, რომ კომპანიები უნდა დავაინტერესოთ, თუ დაინტერესდნენ ამ მიმართულებით და მინდა აღვნიშნო, რომ აქ ბოლო შეხვედრაზე საკმაოდ მოხარული ვიყავი, იმიტომ რომ კარგი ინფორმაცია იყო, საკმაოდ ბევრი დიდი ორგანიზაცია ჩაერთვა ამ პროექტში, აი მაგალითად არამარტო აგრალ პროექტში ბოლო დროს რა ძალიან გამიხარდა იყო ენერგოპრო ერთ-ერთი გიგანტი ორგანიზაცია რომელიც ქვეყანაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი დამსაქმებელია მივიდა იმ დასკვნამდე რომ თვითონ ჭირდება ერთ პროფესიული სკოლა სადაც მოამზადებს პროფესიონალებს და თავისი პროფესიონალი კადრი ეყოლება იგივე ეს იქნება სხვა რამოდენიმე რაღაც მაღაზიების ქსელები იყო რომლებმაც ასევე თქვეს რომ მათ ჭირდებათ პროფესიული განათლება ძალიან რადგან ჭირდებათ თავიანთი კადრი მოამზადონ და ნებისმიერი სფერო ყველა პატარა მეწარმესაც ეს ვინც გადაწყვეტს რომ რაღაც ბიზნესი დაიწყოს და საქმე აკეთოს, მე ვფიქრობ რომ მისთვის პროფესიონალი სტუდენტი იქნება საუკეთესო კადრი როგორც ბიზნესის განვითარებისთვის, ასევე ქვეყნისათვის, რადგან ის შექმნის და მოამზადებს თავის კრიტერიუმებისთვის საჭირო კადრს. დიდი მადლობა როლანდ თუ დაასრულეთ თქვენი საქმელი. ხო მაქსოთ რაიმე დამატება, უბრალოდ დროში ძალიან ვარ შეზღუდული. ხო, ანუ ვიცი დროში შეზღუდული ვარ და ამ შემთხვევაში შემდეგ დიალოგის დროს თუ იქნება რამოდენიმე შეკითხვა საშუალება, მაგ დროს დავსვამ. კი ბატონო, კარგი, დიდი მადლობა. ერთხელ კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ, რომ დროში საკმაოდ შეზღუდულები ვართ, გვინდა რომ ყველა სექტორის წარმომადგენლებს, რომელიც დღეს ესწრება, და შესაძლებლობა მიეცეთ მოსაზრების დაფიქსირების და გთხოვთ, რომ სამ წუთში ჩაატიოთ თქვენი სათქმელი და კიდევ ერთი თხოვნა მექნება, იქნებ ვეცადოთ დიალოგის რეჟიმის ფორმა მიიღოს ამან თავიდანვე ამ შეხვედრამ, ზუმის შეხვედრამ. რადგან არ გვაძლევს ისეთ შესაძლებლობას პირადად ურთიერთობის და თავიდანვე თქვენ გამოსვლაშივე დააფიქსიროთ თქვენი პოზიცია, თუნდაც გამოწვევა, რაც თქვენ დაინახეთ ამ დრომდე და შევთავაზოთ ამ გამოწვევის გადაჭრის გზად სახელმწიფოს. ეს იქნებოდა ჩემი თხოვნა, რომ ეს თქვენი გამოსვლაც დიალოგის კომპონენტად ჩავთვალოთ, რომ თქვენი პოზიციის დასაფიქსირებლად შემდეგ ჩვენ გამოვიყენოთ. ეხა
ნივა ჭონიას გადავცემ სიტყვას დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციიდან დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტს განმეორებით არჩეულ პრეზიდენტს გილოცავთ ნივა კიდევ ერთხელ და საინტერესოა ივას მოსმენა იმ მხრივ რომ ყველაზე კარგი ერთ-ერთი კარგი მოდელი შემოგთავაზა კოლეჯთან ურთიერთობის მოკლევადიანი მომზადება გადამზადების კუთხით საინტერესოა ივას შენი გამოცდილება რა არის ამ მხრივ და რა დაინახე თქვა პრობლემური საკითხი რასაც გამოვასწორებდით ყველა ერთად. მოგესალმებით, რა თქმა უნდა, პირველ რიგში სამწუხარო რომ პანდემია დაემთხვა, რომ ჩვენს პროექტი დაწყებული ჰქონდა და გარკვეულწილად მოგვიწია შეჩერება, თუმცა იმედი მაქვს ძალიან მალე კვლავ დაუბრუნდებით, აქტიურად ჩავერთვებით. აქ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ახლა როდესაც მინდა რომ ბიზნეს სექტორის დაინტერესება გამოვხატოთ, მნიშვნელოვანი არის რომ პროგრამები წავიდეს და განხორციელდეს ბიზნეს ასოციაციებთან ერთად. ეს გვაქვს ამ საშუალება, რომ არსებობდნენ სექტორალური ბიზნეს ასოციაციები. რა თქმა უნდა, ბიზნეს ასოციაციები იმ შემთხვევაში მე არ მაქვს კონკრეტულად ერთი ბიზნეს ასოციაციაზე, რომელსაც საკმაოდ დიდი დაფინანსება აქვს, ჭირდება მხარდაჭერა და კარგია, რომ სახელმწიფო მხრიდან არის მხარდაჭერა. ხა მე ამას პასუხობ ზუსტად იმას, მარიამ, ჩოროვიჩი ქეფოდრაზე მაგალითად იყო დამისვეს, რომ მე ხარ ბიზნესი და რა შეჭირდება სახელმწიფო მხარდაჭერა. გამერწმუნეთ უარა ჩემი ჩართულობა როგორც ბიზნეს ასოციაციის ამ პროგრამაში თქვა უშუალოდ სადისტრიბუციო კომპანიები მონაწილეობას ესე არ მიიღებენ. იმიტომ რომ პრობლემა რა არის? პრობლემა არის ბიუროკრატიული რაღაც გადასალახი მიმართულებების საკმაოდ რაღაცა ბევრი თემა არის რომელშიც ანუ რომ არა ჩვენი პარტნიორი ალბათონ იაერეთის კოლეჯი ხარდაჭერა ძალიან გამიჭირდებოდა. მე მარტო ამას უშუალოდ ვერ განახორციელებდი რომ არა ქალბატონია ძალიან გამიჭირდებოდა, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს კოლაბორაცია ძალიან საინტერესო არის და ბიზნეს სექტორის ასოციაციების მხრიდან, კერძო კოლეჯებთან თუ მოხდება გარკვეული კოლაბორაცია, სადაც მოხდება თეორიული სწავლებაც, მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის. და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა პრაქტიკული უნდა გაიარონ ასოციაციის წესო კომპანიებში. ეს იქნება უკვე რაღაც გარკვეულწილად ლეგიტიმაცია. ჩვენ სექტორში ძალიან სერიოზული დეფიციტი არის კადრების, იმიტომ რომ როგორც ესე დარგი არ არსებობდა. ყველა კომპანიას ფაქტიურად ვიწევს ქუჩიდან კადრების აყვანა და გაზდა რაც დროსთან არის დაკავშირებული და რიგ შემთხვევაში, როდესაც თანამშრომლობს უწევს სამსახურიდან წასვლა კომპანიას უწევს თანამშრომლობის გაშვება, ძალიან ძიმევითარებაში ვიწევდა ყოფნა და ამასთან დაკავშირებით განათლების სამინისტროსთან, როდესაც ხდებოდა გარკვეული კომუნიკაცია, არაერთხელ მისაუბრია და ზუსტად იციან და კარგად იციან და სწორედ ის არის ის დევანდელი შედეგი, რომ ჩვენ აქტიურად ვართ ჩართული კონკრეტულად ამ პროექტში და რა თქმა უნდა მადლობა უშუალოდ ალბათონ ირინას, ალბათონ მარიკას, რომ გვერდში დამიდგნენ, რომ არა აგრეთვე მათი აქტიურობა, რა თქმა უნდა მეც ნამდვილად გამიჭირდებოდა ამ პროექტში ჩართვა და ეს არის ძალიან კაი, ეს უნდა იყოს მაგალითი ყველა ბიზნესისთვის. ახლა როდესაც უკვე ბიზნესი დაინახავს, რომ ასოციაცია აქტიურად არის ჩართული და ასოციაციის კოლგის ქვეშ სწორად ხორციელდება და სწორი კადრები იქნება გამოზრდილი ამ პროექტის შემდეგ და ბიზნეს გამოადგება, უკვე ჩავთვლით, რომ წარმატებული არის და რა თქმა უნდა ამის აფიშირება უნდა მოხდეს ფართოდ, რომ ქვეყანაში გაიგონ, რომ არსებობს ეს პროექტი და არის საკმაოდ წარმატებული და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, უფრო იმ 20 ადამიანით, რომელთან ერთადაც ჩვენ დავიწყებთ სწავლება, რომ ყველა იყოს ძალიან წარმატებული და ყველა დასაქმდეს კომპანიაში და ამას აუცილებლად უზრუნველყოფ, რა თქმა უნდა, თუ ყველა მოყვება ბოლომდე და დაამთავრებენ ამ კურსს. აქვე შემიძლია თქვა, რომ უკვე ერთ-ერთი ადამიანი ჩავრთეთ კიდევაც უკვე სამუშაო პროცესში და პარალელურად გაივლის სწავლებას და თან სამუშაო პროცესშიც იქნება ჩართული. ასე რომ ვთქვი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია და ეს პროექტი კიდევ უფრო აქტიურად უნდა გაგრძელდეს და იგივე ბიზნეს ასოციაციების და მთავრობის მხრიდან ძალიან აქტიური პიარ კამპანია უნდა მოყვეს ყველა წარმატებულ პროექტის დაწყებას და პროექტის განვითარებას, როგორ ვითარდება, დასრულებას და შემდეგ უკვე რა შედეგი მიიღო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის ჩვენი ქვეყნის მომავალი. მე ესე უყურო, სხვა გვარად უნდა განვითარება ვერ იქნება. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა განათლების სამინისტროს ირინას მარიკას უშუალოდ აქტიური ჩართულობისთვის და რა თქმა უნდა თალბატონიას ხარდაჭერისთვის, რომ არა კერძო კოლეჯების ასოციაცია ჩვენ ამ პროექტს ნამდვილად მარტო ვერ განახორციელებს. მადლობა ივა, მარიკას სურს რა დააფიქსიროს მოსაზრება სანამ წესვარღო, მაგრამ უბრალოდ ძალიან მაინტერესებს, ანუ ეს რა იქნებოდა კრიტიკული რეკომენდაცია, განსაკუთრებით ბატონი ივასგან, რომელიც უკვე იყო პროცესში ჩართული. ძალიან ცუდად ისმის მარიკა სამწუხაროდ.
recommendation რა იქნებოდა თქვენი სახელმწიფოსთვის რომ თქვა რა გაუმჯობესდეს რომ უფრო მეტი ბიზნესი მოვიდეს და თქვენ რა დაგაკლდათ პროცესში თუ გესმით ჩემი ხმა აი როგორც კრიტიკული რა იყო აი თქვა რა გნებავთ რომ გაუმჯობესდეს თუ შეიძლება ის რომ გამიზიაროთ ნახე მარიკა მე როგორც როგორც ბიზნეს მიმეღო უშუალოდ ამაში მონაწილეობა და თქვა არა ასოციაციას და განსაკუთრებით მარტო რომ მიმეღო თქვა იმდენი ბიუროკრატიული თემა იყო რაღაც შესავსები იყო გასაკეთებელი იყო რომ თქვა უბრალოდ დამეზარებოდა პროცესში ვიყო უშუალოდ როგორც ბიზნესი რადგანაც მე უკვე ასოციაცია ვარ და ავაკეთებ შეთანხმება კერძო კოლეჯების ასოციაციასთან ერთობლივად დავიწყე და მაგ რაღაც ეტაპებს დავლიქონდა და იცოდნენ თქვა ეს შედარებით უფრო გამიმარტივდა თორე უშუალოდ მარტო ბიზნეს რომ მეღო თქვა ეს ბიუროკრატიული თემები რაც არის ფუცელომანია და ასე შემდეგ რაღაცა ბიზნეს ფაქტორს ვერ მოწდება ვერ მოწდებოდა მე როგორც კონკრეტულად ბიზნესის წარმომადგენელი და კომპანიის ნებელი ვერ მოვასწენდი ვერცერ ჩემ თანამშრომელს. ამიტომ ვთვლი რომ გაცილებით უფრო წარმატებული იქნება ეს პროცესები თუ წარიმართება ბიზნეს ასოციაციების ჩართულობით, იმიტომ რომ მათ ლეგიტიმაციაც აქვს ჯერ ეს ერთი და ისინი გაცილებით უფრო უკეთ უზრუნველყოფენ ამ პროცესების მართვას და შესაბამისად თქვა გადაანაწილებენ სხვადასხვა კომპანიებზე პრაქტიკის უფითაც თუნდა თანამშრომლებს და ეს გაცილებით უკეთესი იქნება. მადლობა ბატონო ივა. გამოდინე საკითხი წამოჭერის პრინციპში ბიზნეს ასოციაციების ჩართულობასთან დაკავშირებით, იმ სირთულესთან დაკავშირებით, რაც უკავშირდება კომპანიის პირდაპირ ამ პროცესში ჩართვას და ის რომ თქვენ ამას რა შეძლებდით თქვა რომ არ ყოლოდა საგანმანათლებლო დაწესებულება გვერდით. და ეხა შემდეგი გამოსვლელი ყავს ძალიან საინტერესო. ეს არის კომპანია თეგეტა მოტორსი, სადაც თეგეტა აკადემია შეიქმნა სწორედ იმ საჭიროებებიდან გამომდინარე, რაც უკავშირდებოდა კვალიფიციური კადრების არყოლას და ეს საკმაოდ საინტერესო მოდელია, რომ ჯერ დაიწყო შიდა ტრენინგ ცენტრით და შემდეგ შემოვიდა ერთგვარად ფორმალური განათლების პროცესში. ბატონი ალექს ჩიბარაშვილი ყავს მომხსენებელი და ის თავად გაგვაცნობს ამ გამოცდილების შესახებ და სასურველია ასევე თქვენს დააფიქსიროთ ის გამოწვევა, რაც თქვენ რასაც თქვენ ხედავთ ფორმალური განათლების პროცესში და ასევე რეკომენდაცია რა იქნებოდა თქვენი სახელმწიფოს მიმართ. გესალმებით. პირველი რიგში მადლობა ზიხდით შესაძლებლობისთვის, მასპინძლობისთვის, ებას დიდი მადლობა ამ ფორმატის შეფობისთვის, სამინისტროს სამომავლოს ხალხმარი და თაგუმეინა თამარ დიდი მადლობა რომ დრო გაგვთ იმისთვის რომ მოგვისმინოთ და ჩემი აზრით ეს ეს შეხვედრები არის ყველაზე მნიშვნელოვანი კონკრეტული საკითხების მიმართებისთვის, იმიტომ რომ უამრავი სხვა გამოცდილების გაზრება შეგვიძლია ერთმანეთს. დრო რო არ დავკარგოთ, პირდაპირ საქმეზე გადავალ ორი სიტყვით, ვინც არ იცნობს თეგეტა აკადემიას, გეტყვით რომ თეგეტა მოტორსმა, ჰოლდინგმა ძალიან დიდი ხნის წინ დაადგინა და გაარკვია რომ ადგილობრივ ბაზარზე ძალიან რთული იყო პროფესიონალების მისი სტანდარტი შესაბამისი პროფესიონალების მოძიება და პონა, ამიტომ 2013 წლიდან ინტენსიურად მუშაობდით თანამშრომლების დაგაგანთარების პროგრამებზე, თუმცა 2017-2018 წელს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო მენეჯმენტმა ფაქტობრივად განათლების ბიზნესში გადავწყვიტეთ შესვლა და აქ აღარ გამოვყო ბევრ დროს არ დაგარტმევთ ძალიან დიდი მონაწილეობით და კოლაბორაციით ხარისხის ცენტრის განათლების სამინისტროს უშუალოდ აქ მყოფი კოლეგების და სხვა უმრავლესობის მხარდაჭერით და სხვადასხვა მოკლედ შესაძლებლობებით ჩვენ თეგეტა მოტორსმა მოახერხა რომ დაეფუძნებინა თეგეტა აკადემია როგორც ავტორიზირებული პროფესიული კოლეჯი. Ну ჩვენ თამამად შეგვიძლია ვითხრათ რომ ერთადერთი კოლეჯი ვართ კერძო კურსის მომავალსაც ტრანსპორტო მიმართულებით დარგში ოპერირებს და შეუძლია დუალური პროგრამა აკეთოს. ყავს კიდევაც მოქმედი ჯგუფი, რომელიც თეგეტა მოტორსთან კოლაბორაციით, ასე ვთქვათ, სწავლობს და ვითარდება და ვფიქრობ, საინტერესო იქნება ჩვენი გამოცდილება გითხრათ და რა თქმა უნდა სამინისტროს და სახელმწიფოსაც უთხოვოთ, ასე ვთქვათ, გარკვეულ ნაწილში დახმარება და უკეთ პროცესების დაჩქარებისთვის კონკრეტული, ასე ვთქვათ, შესაძლებლობები, რომელიც შეიძლება ერთობლივი მუშაობით გამოიყენოს. პირველი რაც ჩვენ პანდემიამდეც კარგად ვხედავდით, თუმცა პანდემიამ უფრო მეტად დაგვანახა, იმიტომ რომ გადავინაცვლეთ სახში და მოგესმენთ პროფესიული განათლება უფრო სწავლაკეთებით არის და
უამრავი რამ ისწავლა, ხდებოდა პრაქტიკაში ადგილზე. ჩვენც და არა მარტო ჩვენ უამრავის პროფესიული კოლეჯი თუ ტრენინგ ცენტრი და თქვენი მისაჯულების წინაშე რომ ძალიან გვჭირდებოდა მასწავლებლების ინსტრუქტორების მასწავლებლების და იმ ხალხის ისეთი ტიპის უნარები, რომელიც მარტივად ადაპტირებულებაც გახდიდა ონლაინ სივრცეში რაღაცების სწავლებას. აგალითად ვესწავლებინა სტუდენტებისთვის ისეთი რამ, რაც არ შეიძლებოდა თეორიულად სწავლედი გამხდარიყო. ამ ნაწილში და სხვადასხვა კომპონენტებშიც მთავარი გამოწვევა, როდესაც ახლა ჩემი წინა გამოწვევები კოლეგები ძალიან სწორად აფიქსირებდნენ, რომ კერძო ბიზნესს ძალიან უჭირს კოლაბორაციაში შემოსვლა ბევრი სხვადასხვა საკითხის გამო. იმიტომ რომ კერძო ბიზნესშიც არის პრობლემა ის, რომ ადამიანები, ვინც ჩვენ გვინდა რომ იყვნენ ინსტრუქტორები და კერძო ბიზნესში ადამიანები, ვინც ძალიან მაღალი პროფესიონალები არიან ნებისმიერ სექტორში, ეს მხოლოდ სატრანსპორტო სექტორში არ ხდება, ისინი არ არიან პროფესიული მასწავლებლები და აქ გვაქვს ძალიან დიდი გეფი მათი როგორც გულისხმობ ბიზნესის წარმომადგენელი ინსტრუქტორების დუალურ პროგრამას ჩასართავად უამრავი პრობლემა შეგვხვდა ჩვენ და ჩვენ თეგეთ აკადემიამ დავხარჯეთ სრული ერთი წელი მოსამზადებელი პროცესების წარმატებით დავლისთვის ავტორიზაცია მიიღო, იმიტომ რომ ძალიან რთულია განათლების ფორმალური განათლების ფორმატში ამ ხალხის აზროვნების მომართვა, ამ ხალხის როგორც მასწავლებლების მომართვა. ამიტომ პირველი საკითხი, რაზეც კერძო კოლეჯებსაც, სახელმწიფო კოლეჯებსაც და ზოგადად სატრანსპორტოს, ავტომობილურ სატრანსპორტო დარგის პროფესიული მასწავლებლების მოსაზრებასაც ვახმოვანებ ახლა, არის ის, რომ ჩვენ როგორც კერძო კოლეჯი ძალიან მწირი შესაძლებლობები გვაქვს თუ არ დავხარჯეთ საკუთარი ფული პროფესიული მასწავლებლების მომზადების გადამზადების როგორც დარგობრივ ნაწილში და მათ შორის ტენდენციების მიყოლის ნაწილში, ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამათი როგორც პედაგოგების და პედაგოგიური კომპონენტის მომზადების ნაწილში სახელმწიფოს დახმარება და ჩართულობა. იმიტომ რომ ბიზნეს დარწმუნებული ვარ, კარგად გააზრებული აქვს ის, რომ პროფესიონალი გაჭირდება და იმ შემთხვევაში თუ მიეხმარებით და ჩვენ ახლა გვქონდა ფუფუნება, იმიტომ რომ ვიყავით ავტორიზირებული კოლეჯისტვისთვის ემზადებით და ძალიან დიდი გამოცდილებით ვიყავით აღჭურვილი, ამიტომ ძალიან გაგვიჭირდათ ეგეთ ასე ინსტრუქტორების გადამზადება, თუმცა სხვა ბიზნესებს შეიძლება ამ საკითხზე ძალიან გვჭირდათ. მეორე საკითხი ან მასწავლებელთა მიმართებაში არის, რომ როგორც შეფასოს ძალიან გვიჭირს ისეთი ტიპის სიკეთეები სარგებლობა, რასაც სახელმწიფო კოლეჯები სარგებლობენ, მაგალითად საგრანტო კონკურსებში მონაწილეობის ძირითადი შემსრულებელი არ ხოლმე ის, რომ ჩვენ პროფიტ ორგანიზაცია ვართ, ანუ შეფასო ვართ და აქ იქნება ძალიან საინტერესო სახელმწიფოს ჩართულობა, თუ კი ჩვენ მოახერხებთ და რაიმე სახელმწიფოსთან კოლაბორაციით, ასოციაციებთან კოლაბორაციით შევძლებთ, რომ გაცვლითი პროგრამები სტუდენტებისთვის, პროფესიული განვითარებისთვის საჭირო პროგრამები მასწავლებლებისთვის და ასე შემდეგ მოკლედ ერთობლივად გავაკეთოთ. კიდე ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ჩვენს დარგს კონკრეტულად უდგას და გულისხმობს სატრანსპორტო ავტოსატრანსპორტო მიმართულების პროფესიულ კოლეჯების მასწავლებლების და სტუდენტების პრობლემა, ეს არის თანამედროვე ლიტერატურა, თანამედროვე სასწავლო მასალები, მათ შორის ელექტრონული პლატფორმები, მათ შორის უამრავი ევროპული თუ ამერიკული თუ დანარჩენი სხვა მსოფლიოდან ავტომწარმოებლების ინსტრუქციების სასწავლო მოდულები, იმიტომ რომ დღეს თამამად შეიძლება ითქვათ, რომ ექსკლუზიური მასალა, რომელიც ეგეთ აკადემიაც ცდილობს თავისი სტუდენტებისთვის იმღერებული ცოდნის მიცემას, რაც მე თეგეტაში ან სხვა წარმატებულ კომპანიაში მათ დასაქმებისთვის გამოადგებათ, ეს არ არის ქართულენოვანი მასალა და თუ რამე არის ძალიან დიდი რესურსით ჩვენი ნათარგმნი გამზადებული და აქ იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი სახელმწიფოს ჩართულობა, შექმნილიყო რაღაცა კონკრეტული ფონდი დაუშვათ, რომელიც მომსახურებოდა რომ პროფესიული განათლების ლიტერატურით და ელექტრონული ასე ვთქვათ სასწავლო ინსტრუმენტებით აღჭურვა გამხდარიყო პრიორიტეტი, იმიტომ რომ ყველა იმ სექტორს, რომელიც დღეს წარმატებული და ქვეყნის პრეროგატივა, როგორიც არის ტურიზმი, ღვინის სექტორი, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, გამართული სატრანსპორტო სისტემის გარეშე წარმოუდგენელია ფუნქციონირება და ამ გამართულ სატრანსპორტო სისტემას ჭირდება გამართული მომსახურება. ამიტომ ცალსახად ყველა იმ ბიზნესის განვითარებისთვის, რომელიც დღეს ჩვენ ყველა დავარდოთ, ერთ-ერთი key მომენტი არის ავტოსატრანსპორტო მომსახურების განვითარება. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი, რასაც ალბათ ჩვენ ერთად უნდა ვიფიქროთ, არის რომ დღეს მსოფლიო ტენდენცია არის, რომ ჩინეთიდან მოდის ბიზნესები და არ გამოვრიცხავთ, რომ ჩვენი სახელმწიფო მოახერხებს და
ბევრ საავტომობილო ბიზნესსაც დაუძახებს საქართველოში, მათ შორის ცნობილი ამბავია რომ ქუთაისში იწება და იმედიმა ძალიან მალე კონკრეტული ნაბიჯებით უფრო წინ წავალ ელექტრომობილების ქარხანაზეა საუბარი, ამიტომ ამ სექტორის განვითარება არის გარდაუვალი საქართველოში, იმიტომ რომ ჰაბი ვართ და იმიტომ რომ შუაში ვართ. შესაბამისად, ეს სექტორი ძალიან დიდი ტემპით მოგვთხოვს პროფესიონალ კადრებს საავტომობილო ბიზნესში, იმიტომ რომ ელექტრომობილები, იმიტომ რომ ჰიბრიდები, იმიტომ მოკლედ ვერ უფრო მაღალი დონის პროფესიონალიზმი დაგჭირდება ხვალ, ვიდრე არის დაუშვათ დღევანდელი მოცემულობა. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ თანამშრომლობა სახელმწიფოსთან ერთად, ჩვენ გვაქვს წარმატებული თანამშრომლობის მაგალითები, განსაკუთრებით ახლა დიდი ხნის ნაცნობობა გვაქვს მე და ხალბატონ მარიკას, ხალბატონ ირინას ძალიან კარგად ვიცნობ, ხალბატონ თამარი მანამ სანამ წარმატებული მინისტრის მოდილი გახდებოდა, იყო იმ საბჭოს თავმჯდომარე, რომელმაც ავტორიზაცია მოგვან ჯამდო, ძალიან კარგად ვიცნობთ ერთმანეთს და მე ვფიქრობ, რომ შეგვიძლია საერთოდ ის გამონახვა, იმიტომ რომ პოსტ პანდემიურ პერიოდში მთავარი გამოწვევა ჩვენი როგორც ბიზნესის, როგორც შპს თეგეთ აკადემიის, ან როგორც ჰოლდინგის არის, რომ გავყვეთ იმ თანამედროვე მოთხოვნებს, რომელიც გააჩინა ამ პანდემიამ. ანუ ძალიან გვიანდება თუ კი დავიწყებთ 2 წლის მერე. სტანდარტების გადახედვა 2 წლის მერე დავიწყებთ რაღაცა კონკრეტული მასალების მომზადებაზე ფიქს, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. პირველ რიგში მადლობა მოსმენისთვის. იმედი მაქვს, რომ ჩვენ სხვა ფორმატში შევძლებთ ამ თემების უფრო გავრცობილად განხილვას და მშელობას. ჩვენ ღიები ვართ, მზად ვართ ნებისმიერ გამოცდილების გაზიარებისთვის, იმიტომ რომ უკვე გამოცდილები ვართ ამ სფეროში დუალური განათლების განვითარებაში და ვახორციელებთ. უკვე გავლილი გვაქვს გზა ჩვეულებრივი კოლეჯებიდან, ჩვეულებრივი სასწავლო ტრენინგ ცენტრიდან, ასე ვთქვათ, ავტორიზებული კოლეჯებამდე, ამიტომ ღია ვართ ნებისმიერ შემთხვევაში თანამშრომლობისთვის, ნებისმიერ დაინტერესებულ მხარესთვის, ნებისმიერ დროს. მადლობა მარიამს, მადლობა რეგულ ბიზნეს ასოციაციას ამ რესურსისთვის. მადლობა კოლეგებს. დიდი მადლობა. ალბათ საინტერესო იქნება თქვენგან სიტყვა გადავცეთ ლოგისტიკის ასოციაციის თავმჯდომარეს ბატონ გიორგი დობორჩკინიძეს. ბატონ გიორგი, გისმენთ. გიორგი. მოგესალმებით მოწვევისთვის. მე ვეცდები ხა ძალიან მოკლედ ჩამოვაყალიბო ჩემი აზრი, ვიცი რომ დრო ცოტა გვაქვს და მე მგონი ხა აქ აღინიშნა სახელმწიფოს და მთავრობის ჩართულობის როლი, რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესია განსაკუთრებით ჩვენ სექტორში. ასევე მივესალმებით დუალური სწავლების დანერგვის ინიციატივას და ჩვენ ზოგადად ფიქრობთ, რომ ზუსტად ჩვენი სექტორის კონკურენტინარიანობის და ზრდის წინაპირობა არის ზუსტად გამოცდილი კადრის ქონა. ეხლა მართალი გითხრათ, როდესაც არის ხოლმე საუბარი თქვათ შემდგომ განვითარების პროექტებზე, ნომერ პირველი კითხვა, ყოველშვაში ერთ-ერთი ნომერ პირველი კითხვა, რომელსაც სვავს ინვესტორი, ეს არის გამოცდილი კადრის ხელმისაწვდომობა. მე უბრალოდ მინდა ერთი ორი სიტყვით გითხრათ თქვა პრობლემების შესახებ, რასაც ჩვენ დავაკვირდით და შევამჩნიეთ. ნუ მეგობრებს, ღვინის ტურიზმის სექტორიდან ჩვენზე გაცლებთ უფრო მეტი გამოცდილება აქვთ პროფესიული განათლების სექტორში, ძალიან ბევრი წარმატებული პროექტი განხორციელდა. ჩვენ დარგში სიტუაცია არის შემდეგნაირი, რომ ვფიქრობთ, რომ პირველი ნაბიჯები, რაც გადაიდგა, ძალიან კარგი იყო ის, რომ ჩვენ დაავიწყეთ თუნდაც ლოგისტიკაში პროფესიული განათლების პროგრამა, იყო ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ რა თქმა უნდა, ეხლა კიდევ უფრო მნიშვნელოვანი იქნება თუ გადავალთ მეორე ეტაპზე, რასაც ქვია განვითარების ეტაპი. ყველაზე, ასე ვთქვათ, მწვავე საკითხი, რასაც მინდა ხაზი გაუსვა, კვალიფიციურობა თვითონ სერვისის მომწოდებლების, ანუ იმ ინსტიტუციების, რომელიც ჩართულია ჩვენ დარგში და სთავაზობენ მომხმარებელს და კომპანიებსაც, თქვათ იგივე, ასე ვთქვათ, კადრების გადამზადებას. ახლა მინდა მოგახსენოთ, ჩვენ გვაქვს გერმანიასთან აქტიური კავშირი და გვაქვს ერთობლივი პროგრამაც უმაღლეს განათლებაში. და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრ უნივერსიტეტში, მაგალითად გერმანიაში, იმისაც, რომ გახდე პროფესორი ლოგისტიკაში, უნდა გქონდეს მინიმუმ 6 წლიანი გამოცდილება კერძო სექტორში. და ეს გამოცდილება პროფესიულ სექტორში კიდევ უფრო მნიშვნელოვანია. ანუ რა მინდა ვთქვა, რომ
კარგი იქნება თუ შემდგომში იფიქრეს თავრობას და მათ შორის კერძო სექტორის და ასევე დონორებიც თუ როგორ უნდა მოხდეს კვალიფიკაციის ამაღლება სერვის პროვაიდერებში, რომ რეალურად პროგრამები კი არ მოერგოს რეალურად არსებულ კადრებს ესეთ სერვის პროვაიდერებში, არამედ უფრო კარგად მოერგოს ბაზარს და დააკმაყოფილოს ბაზრის მოთხოვნები. ეხლა თვითონ ლოგისტიკა არის ძალიან პრაქტიკული დისციპლინა, რომელსაც ჭირდება არა მარტო თეორიული პირიქით, ძალიან ბევრი პრაქტიკული ნაწილი, რომელიც დაკავშირებულია გარკვეულ hardware-თან, software-თან, ლაბორატორიებთან და შემდეგ, რომელიც საბოლოო ჯამში დიდხარჯებზე გადის და აქედან გამომდინარე ჩვენი რჩევა იქნებოდა თვითონ აი დაინტერესებული ასე ვთქვათ მხარეებისთვის და რა თქმა უნდა თავრობისთვის, რომ მაქსიმალურად მოახდინონ თქვათ კონცენტრება იგივე დონორების, რომ ის პრიორიტეტული სექტორები, რაც განისაზღვრა, რეალურად მოხდეს ეხლა გადამზადება პირველ რიგში უშუალოდ იმ ინსტიტუციებს, ვინც პროფესიულ განათლებას ახორციელებენ, იმიტომ რომ პირდაპირ გეტყვით, რომ სამწუხაროდ არ არიან ისინი კონკურენტუნარიანები, რომ მაღალი დონის, თუნდაც პროფესიულ დონეზე, ასე ვთქვათ, კადრი გამოუშვან ბაზარზე და მეორე მოხდეს მათი მატერიალურ-ტექნიკური ბაზის გაცება, რაშიც ფიქრობ დონორები არიან ძალიან დაინტერესებული და მოწოდებული და ფიქრობ, რომ კარგი თანამშრომლობით ეს იქნება შესაძლებელი. ასევე, ნუ ჩვენ რა თქმა უნდა მოუწოდებთ კერძო სექტორსაც, კერძო სექტორი ძალიან დიდ როლს თამაშობს თვითონ პროფესიული განათლების განვითარებაში, განსაკუთრებით დუალური განათლების კუთხით, მაგრამ ფიქრობთ, რომ რაღაცა ასე ვთქვათ ორივე მხრიდან უნდა მოხდეს ეს ზალისხმევა და თუ ეს ნაბიჯები გადაიდგმება თვითონ ამ თავრობის მხრიდან, ფიქრობთ, იქნება ძალიან კარგი გამოწვევა ასევე კერძო სექტორის მხრიდან, რომ რაღაცა ნდობა ჩამოყალიბდეს და მაქსიმალურად მოხდეს კონცენტრაცია იმაზე, რომ პირველ რიგში ის პროგრამები, რაც არსებობს, მოერგოს ბაზარს, ასევე დაინერგოს ის ახალი პროგრამები, რაც დარგს რეალურად ჭირდება და რაღაცა მექანიზმიც იქნება ალბათ საჭირო იმისათვის, რომ რაღაცა პერმანენტულ რეჟიმში მოხდეს კერძო, უფრო სწორად ვთქვათ, იგივე განათლების სამინისტროდან, განათლების სამინისტროს მხრიდან ჩართული დაინტერესებული მხარეების და კერძო სექტორის დიალოგი, რომ კიდევ ერთხელ არა მარტო პროგრამის შემუშავების ფარგლებში, არამედ თვითონ შემდგომ უკვე განათლების ხარისხის კონტროლის კუთხითაც. ეს იქნება კონტროლის იმ თვალსაზრისით, რომ მოხდეს მისი მუდმივი გაუმჯობესება. ამას გულისხმობ, ფიქრობ, რომ ორივე მხარისთვის იქნება ძალიან სასარგებლო. დიდი მადლობა და ჩვენი მხრიდან გამოვხატავთ მზაობას და დიდ ინტერესს ამ პროცესის ჩართვისა, ვინაიდან და რადგანაც ფიქრობთ, რომ კიდევ ერთხელ ჩვენი სექტორის კონკურენტუნარიანობისთვის ეს იქნება, ეს არის ნომერ პირველი ერთ-ერთი გამოწვევა და შემდგომშიც რა თქმა უნდა დარჩება. მადლობთ. დიდი მადლობა, გიორგი. ჩვენ რამოდენიმე ბიზნესის წარმომადგენელი ყავს ისე, რომელთაც სურთ გამოხატონ თავიანთი პოზიციები და აუცილებლად უნდა დაგრჩეს დრო ქალბატონი თამარისთვის, ერთგვარი შემაჯამებელი სიტყვისთვის და თუ რამე კითხვები გაქვთ, ამიტომ ჯობია რომ დააფიქსიროთ ჩეთში, მოგწეროთ ისე როგორც შემოვიდა ერთი კითხვა, რომელსაც ალბათ ბოლოს უპასუხებს განათლების სამინისტროს წარმომადგენლები ამ კითხვებს ყველას ერთად, ქალბატონი თამარი, ქალბატონი მარიკა და გამოსვლელები, კიდევ ერთხელ თხოვნა მექნება, რომ სამწუთში ჩაატიოთ თქვენი სათქველი, კაფიოთ, დააფიქსიროთ თქვენი მოსაზრება, გამოწვევა და გამოწვევასთან ერთად თქვენი რეკომენდაცია რა არის. მხოლოდ და გამოწვევის დაფიქსირება სამწუხაროდ არ არის საკმარისი პრობლემის მოსაგვარებლად. მოკლედ, ეხა გადავცემ სიტყვას არჩილ მართალიშვილს, აჭარა ტექსტილეს წარმომადგენელს. კიდევ ერთხელ დიდი თხოვნით, რომ სამწუთში ჩაატიოს სათქმელი. მადლობა. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი კომპანია, ანუ აჭარა ტექსტილე, დღესდღეობით ერთ-ერთი უმსხვილესი დამსაქმებელია, ვფიქრობთ, ქვეყნის მასშტაბით. 3000-ზე მეტი ადამიანი ყავს დასაქმებული და ყოველდღურად აგრძელებს ახალი ნაკადების მიღებას შემდგომში დასაქმების მიზნით.
ფლობს სამ ფაბრიკას ქობულეთში, ბათუმსა და ფოთში და აპირებს მეოთხე ფაბრიკის მშენებლობას იწყებს უკვე სადაცა ქალაქ რუსთავში. ანუ 2009 წლიდან მოყოლებული დღემდე, ანუ მთელი ამ ფუნქციონირების პერიოდში ფაბრიკა თითქმის ყველა ეტაპზე განიცდიდა კვალიფიციური კადრების, ასე ვთქვათ, დეფიციტს, ეს ქალბატონ მარკასთან შეხვედრისასაც აღინიშნა. მიუხედავად იმისა, რომ თანამშრომლობდით, ანუ ბათუმში, ოზურგეთში, ფოთში არსებულ და მოქმედ პროფესიულ კოლეჯებთან, ასე ვთქვათ, ამ ურთიერთობამ მათ დადებით შედეგამდე ვერ მიგვიყვანა. რა შეიძლება ბევრი იყოს ამის მიზეზი, მაგრამ ჩვენ დაკვირვებიდან, ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, მოხდა ისე, რომ ანუ ვერც საჭირო რაოდენობით კადრების მოზიდვა შეუძლიც ამ პროფესიული კოლეჯებიდან, ასე ვთქვათ, და ვერც იმ დონეზე მომზადებული კადრების, რომელიც დააკმაყოფილებდა ჩვენი წარმოების პროცესის მოთხოვნებს. აქედან გამომდინარე, ანუ პლუს ამას ემატებოდა ისიც, რომ შეიძლება ესეც იყოს ერთ-ერთი განაპირობებელი ფაქტორი იმისა, რომ ვთქვათ, არ ქონდათ ტრანსპორტირების კვების ტიპის მომსახურებები და შესაბამისად იმათაც უჭირდათ ამ დარგში, ასე ვთქვათ, სურველების, მსმენელების მოძიება. ერთ სიტყვით, საბოლოო ჯამში კომპანიამ გადაწყვიტა, რომ რახან აქამდე ახორციელებდა მოკლევადიან კადრების მომზადების კურსებს, ასე ვთქვათ, გამოგვეყენებინა ის შესაძლებლობა, რაც განათლების სამინისტრომ მოგცა, ასე ვთქვათ, იგივე მომზადება გადამზადების პროგრამების კურსი ისა კუთხით და გვესარგებლა ამ პროექტით. სხვათა შორის ამას უნდა ხაზი გაუსვა, რაც, ანუ რა ვიცი, უაღრესად მადლობელს ვხდის ჩვენ ზოგადად ამ ადამიანების მიმართ, ვინც, რა ვიცი, მონაწილეობა მიიღო, ასე ვთქვათ, ჩვენს მიერ მოპოვებულ ამ პროგრამის განხორციელების უფლებასთან დაკავშირებით და მთელი ამ პროცესის განმავლობაში, რომ ესე იგი, აბსოლუტურად არანაირი რაღაც ბიუროკრატიული ბარიერი, სრულიად გახსნილი, სრულიად ახლო ურთიერთობა, ყველა კითხვაზე დროული პასუხი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ ვართ საგანმანათლებლო საქმიანობის, ასე ვთქვათ, განმახორციელებელი ორგანიზაცია, ჩვენ ვართ უბრალოდ საწარმო, რომელსაც მხოლოდ და მხოლოდ ერთლიანი პატარა პრაქტიკა გააჩნია კადრების მომზადების სპეციალურად ჩვენი წარმოების პროცესში. აქედან გამომდინარე, ამ ურთიერთობიდან გამომდინარე, ისე კოხტად, ისე დალაგებულად მოხდა ყველაფერი, რომ აბსოლუტურად არანაირი პრობლემა არ ჰქონია არც ერთ ეტაპზე და სულ რაღაც რამდენიმე კვირის შემდეგ უკვე მივიღეთ უფლება ამ პროექტის განხორციელებს. ეხა ჩვენი, ანუ ჩვენი მთავარი, ასე ვთქვათ, სატკივარი და დავწუნებული ვარ ამ სექტორში ანუ საქმიანობის განხორციელებელი ყველა კომპანიის სატკივარი არის ის, რომ ანუ ჩვენ გვირჩევნია, მაგალითად, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ მსგავსი მომზადების პროგრამებზე გამარტივებული წესით მოხდეს რაღაც ნაწილის, ან რა ვიცი, მთელი ამ პროექტის, ასე ვთქვათ, დაფინანსება და კომპანიებმა შეძლონ იმ ხარჯების, ან იმ ფინანსური წყაროების, რაც ამ დაფინანსებაში უნდა მიმართონ, ისევ პროგრამის, მაგალითად, ტექნოლოგიურ ან ადამიანურ რესურსებით ოპტიმიზაციაზე. ჩვენ ახლა, ანუ ამ პროგრამის ნაწილში, მომზადება გადამზადების პროგრამის ნაწილში უკვე გადასული ვართ შემდეგ ეტაპზე, რომელიც დაფინანსებასთან ისა დაკავშირებული და იმედია ამასაც ძალიან მალე უკვე აქტიური მოლაპარაკების ფაზაში ვართ და იმედია ამასაც ძალიან მალე მოკლევადაში, ასე ვთქვათ, წარმატებით გადავჭრით და დავიწყებთ, ასე ვთქვათ, ჩვენთან ძალიან მნიშვნელოვან პროექტს. ანუ ეს მომენტია, რაც მინდოდა თქვენი ყურადღების გამახვილება, ასე ვთქვათ, და ძალიან დიდი მადლობა გისურვებთ წარმატებებს ყველას. მადლობა, არჩილ. ასე ვთქვათ, ეხა ყოველდება ინფორმაციული ტექნოლოგიების ასოციაცია და ასევე ელექტრონული კომერციის ასოციაცია. საკმაოდ საინტერესოა დღეს მათი პოზიციების მოსმენა, რადგან პანდემიამ გააჩინა, ან უფრო გააძლიერა მოთხოვნა სხვადასხვა
ახალ პროფესიებზე და კომპანიებს ჭირდებათ ახალი უნარები მათი თანამშრომლებისთვის, რომ გააგრძელონ შეუფერხებლად მუშაობა. და საინტერესოა, რაც გვეტყვის ამასთან დაკავშირებით ინფორმაციული ტექნოლოგიების ასოციაცია, რომელსაც ერთგვარი გამოცდილებაც აქვს დუალური პროგრამებთან მიმართებაში, თორნიკე თოხაძე, ასევე SkyHigh-ის დამფუძნებელი და დირექტორი. თორნიკე, გესალმებით. გამარჯობათ, ვისმენდი წინა გამოსვლელების გამოსვლელებს ყურადღებით. ზოგიერთი საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ პირდაპირ ჯობია პანდემიით დავიწყოთ, იმიტომ რომ არსებობს ასეთი გამონათქვამი, რომ როდესაც კრიზისი კარს მოგადგება, სადღაც იმ კარის უკან, იქვე ახალი შესაძლებლობაც იმალება. ამიტომ თუ ჩვენ გვინდა მომავალში ვისაუბროთ იმაზე, რომ განვითარდეს საქართველოში პროფესიული განათლება და ამაზე იყოს დაფუძნებული ბიზნესის ის 60 თუ 65 თუ რამდენი პროცენტი იქნება, არ აქვს მნიშვნელობა. თავარი წამყვანი ღერძი დასაქმებული ადამიანური კაპიტალის უნდა მოდიოდეს პროფესიულ განათლებაზე. ამისთვის მთავარი ამოცანა ჩვენთვის, როგორც თანამოაზრეებისთვის, უნდა იყოს ის, რომ დავაპოზიციონიროთ პროფესიული განათლება პირველ რიგში, როგორც ახალი შესაძლებლობა აი ამ კრიზისის დროს. ანუ შესაძლებლობად პოზიციონირება რატომ არის საჭირო? იმიტომ რომ თუ ჩვენ დღეს ვლაპარაკობთ ფათ თიცვიშვერს ბიზნესისკენ, რომ ბიზნესი არ აქტიურობს, ან სახელმწიფოსკენ, თქვა სახელმწიფო კარგად აკეთებს, უცულოდ აკეთებს რაღაცეებს. მთავარი არის შედეგი. რამდენი ადამიანი საქმდება, რამდენი ადამიანი სწავლობს, რამდენი ადამიანი იღებს პროფესიას და აი ამ შედეგების გაზომვით ჩვენ ობიექტურად შეგვიძლია ვთქვათ, რა მდგომარეობა არის თქვა საქართველოში პროფესიულ განათლებაში. კითხვა მთავარი, რატომ არიღებს ბიზნესი აქტიურ მონაწილეობას? იმიტომ რომ რაღაცეების არჩერა. აი მაგალითად ისეთი რაღაცეების არჩევა, რომ არ არის დამაჯერებელი ბიზნესისთვის, რატო იქნება კვალიფიციური ის კადრები, რომლებსაც მიიღებს კოლეჯებიდან მაგალითად. მე ვსაუბრობ ბიზნესების უმრავლესობაზე, რომელიც ჯერჯერობით პასიურობს, თორე არის რაღაც გამონაკლისი ბიზნესები, რაოდენობრივად შეიძლება ის იყოს არაღემატებოდეს 10%, რომლებიც აქტიურობს, ჩართულიც არის, მაგალითსაც მოგიყვებით კონკრეტულ მაგალითს ძალიან მოკლედ, რომ როგორ ჩაერთო კომპანია SkyHigh დუალური განათლების პროექტში და რა სიკეთეები აქვს ამას და რა უარყოფითი მხარეებიც თავისთავად. მაგრამ პირველი ცენტრალური საკითხი არის ის, რომ ამას ჭირდება პოზიციონირება როგორც შესაძლებლობა და შემდეგ ჩაშლა აი ამ შესაძლებლობის, ასე ვთქვათ, მათთვის სასიკეთო ბენეფიტებად, რასაც ბიზნესი ძალიან მარტივად და ადვილად დაინახავს. აი დღეს ჩვენ ახლა რასაც ვლაპარაკობთ ამ შეხვედრაზე, აი ამ ინფორმაციის, ასე ვთქვათ, ბიზნესამდე მიტანა და ბენეფიტად გადაქცევა არის ძალიან რთული ამოცანა და მომავალში ამას არ ექნება ჩემი აზრით პერსპექტივა, თუ არ იქნება ჩაშლილი როგორც შესაძლებლობა და თავისი მტკიცებულებებით, რომ თუ ამას გააკეთებ, კონკრეტულად ამას მიიღებ და ეს გარანტირებულია, იმიტომ რომ სახელმწიფომ შექმნა კარგი ეკოსისტემა, სადაც თავისი ადგილი აქვს თავისი ასოციაციებს, სადაც თავისი როლი აქვს სახელმწიფოს, სადაც თავისი როლი აქვს დონორებს და სტეიკჰოლდერები განაწილებულია ისეთნაირად, რომ ამისი კომუნიკაცია მარტივი და დამაჯერებელია ბიზნესისთვის, რომ ის მონაწილეობს რაღაც სისტემაში, რომელიც სისტემაც უზრუნველყოფს და აძლევს კონკრეტულ გარკვეულ გარანტიებს იმის, რომ ამაში მონაწილეობით მე მივიღებ სარგებელს, ვიხეირებ ერთი სიტყვით რა. დღეს ეს არის პრობლემაზე დაფუძნებული ურთიერთობა. ანუ ჩვენ ვიცით, რომ პრობლემა არის კვალიფიციური ადამიანური კაპიტალზე ხელმისაწვდომობა. რას მოგცემს ამ პრობლემის გადაჭრა? ესეც ვიცით, რომ ძალიან გაუმარტივებს ბიზნესს ბევრ ისეთ ამოცანას, რომელშიც დღეს ძალიან დიდი რესურსები იხარჯება და წინა გამოსვლებიც ამბობდნენ ამას, და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, როდესაც
ინვესტორი განიხილავს ქვეყანაში შესვლას, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია ის, რომ რამდენად ხელმისაწვდომია კვალიფიციური ადამიანური კაპიტალი. ანუ ეს ყველაფერი ჯამში მოითხოვს სისტემას, რომელ სისტემასაც ეხლა მაგალითად ბუნდოვნად ხედავთ, მაგრამ აი ამ ბოლო მუშაობის და გარკვეული ნაბიჯების შემდეგ გამოჩნდა ამ სისტემის კონტურები და ეს კარგია, იკვეთება იქ, რომ კერძო სექტორის როლი უნდა გაიზარდოს, იქ არის ასოციაციებზე რაღაც დელეგირება, რაღაცა ამოცანების, იქ ბიზნესიც ამოძრავდა ცოტა, ანუ ეს კარგია, თუმცა უფრო დამაჯერებელი და სისტემური რომ გახდეს, ამისთვის სრულად წარმოდგენა აი ამ ეკოსისტემის, როგორ მუშაობს საქართველოში პროფესიული განათლება და რა შედეგებს იძლევა ამისი კომუნიკაცია რომ ხდებოდეს. ეს ცოტა შეიძლება ზოგადი ამოცანა, მაგრამ ასევე არის კიდევ ერთი საკითხი, მაგალითად მე ხო ვიდრე დავიწყებდი ჩვენ შეხვედრას, გავკითხულობდი სტრატეგიის დოკუმენტს, რომელიც დევს სამინისტროს გვერდზე და არის შემდეგი 2013-2020 წლის არის სტრატეგიის დოკუმენტი, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან ჩემი აზრით ძალიან მალე უნდა გაჩნდეს არა მარტო დოკუმენტი, არა თქმედითუნარიანი დოკუმენტი, რომელიც რა ხდება 2020-ის შემდეგ გამოაჩენს და ასევე გააძლიერებს ამ დამაჯერებლობას, რომ აი მომავალში რა სტრატეგიაა და მომავალში რა უნდა მოხდეს პროფესიულ განათლებაში რა ცვლილებები, ესეც იქნება საჯაროდ კომუნიცირებული ბიზნესისთვის და ადვილად მიტანილი ასე ვთქვათ თითოეულ ბიზნესამდე. ასევე მინდა თქვა კონკრეტულ პროექტზე, რომელიც ICT სექტორში ხორციელდება და მე ჩართული ვარ სამი მხრივ ამ პროექტში, ვინაიდან ვარ ერთ-ერთი კოლეჯის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე, ხელმძღვანელობ IT ასოციაციას და ვარ დამფუძნებელი კომპანია SkyHighs, რომელიც არის პირველი კომპანია საქართველოში ICT სექტორიდან, რომელმაც მონაწილეობა მიიღო და ეხაც მონაწილეობს მიმდინარე პროექტია დუალური განათლების, და ეს არის საკმაოდ წარმატებული პროექტი, უბრალოდ ამ ეტაპზე შეჩერებულია ეს COVID-ის მოვლენებიდან გამომდინარე, მაგრამ ჩვენ ფიქრობთ, რომ მალე გავაგრძელებთ მუშაობას, როგორც კი აღდგება პროცესი სასწავლებლებში, და ჯერჯერობით არის მხოლოდ 1/13 გავლილი ამ პროექტის და უკვე ჩანს, რომ საკმაოდ დადებითი შედეგები იკვეთება. აქედან გამომდინარე, ამ მოცემულობაში ჩვენ ჯერ ვერ ხედავთ სრულ სურათს, რომ კიდევ უფრო მეტი კომუნიკაცია გავაკეთოთ, მაგრამ ბიზნესთან აქტიურად გვაქვს დაწყებული მუშაობა, რომ პროცესში ჩავახედოთ. აი ეს შეგვიძლია. ჩვენ არ გვაქვს შედეგები, რომ ვუთხრათ, რომ აი ეს შედეგი გვაქვს ჯერჯერობით. ჩვენ ვართ პროცესში, მაგრამ კომუნიკაციაში ვართ აქტიურად IT ბიზნესებთან, რომ მათ შეხედონ აი ამ პროცესს. და მანდაც იკვეთება პროცესში გარკვეული ბიუროკრატიული რაღაცეები, რაც გასასწორებელია, ნაწილზე ვიმუშავეთ და პროგრამებთან დაკავშირებით მომზადებული გვაქვს რამოდენიმე წინადადება და მალე გავაკეთებთ კომუნიკაციას, მაგრამ არის დიდი ნაწილი, რომელიც მოსაგვარებელია, ვიცი რომ დროში ვარ შეზღუდული და ვერ გავაგრძელებთ ამ კონკრეტიკას, და ასევე ვიცი რომ ჩვენი კომუნიკაცია გაგრძელდება და სხვა შეხვედრები გვექნება, რომელშიც კიდევ უფრო დეტალურად გავშლით. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ქავატონ თამარის ერთი ორი მონაწილე თუ შეგვიძლია დავამატოთ, რადგან ჩვენ უცნობად გვინდა, რომ თქვენი მოსაზრებაც მოისმინოთ საბოლოო ჯამში. მოკლედ, შესაძლებლობა გვაქვს ორი მონაწილის დამატების, მეგობრებო, თუმცა გთხოვთ, რომ თქვენი პოზიციები მოგწეროთ და სამინისტროს წარმომადგენლები შეხვედრის დასრულებისას ამ კითხვებსაც უპასუხებენ. ელექტრონული კომერციის ასოციაცია ძალიან საინტერესოა ჩვენთვის, ეს ახალი უნარები, რაც შეიძლება გაჩნდა კიდეც COVID-ის შემდეგ, ან დაჩქარდა მათზე მოთხოვნა. თუ ჩვენთან ერთად ხართ, ისევ შეიძლება რომ შემოგვიერთდეთ. გამარჯობა, მარიამ, დიახ, თქვენთან ერთად ვარ. პირველ რიგში მოგესალმებით და დიდი მადლობა მინდა ამ შეხვედრის შესაძლებლობისთვის, გადაგიხადოთ ის მისვა ჩემი ხმა.
Diachismis. Բայց մի վարդ ինոպրոյիցը դրես արմավատգեն ինքոմերս ասոցիացիան սակարտվելոս, վարամ ասոցիացիս տանատանպուզնաբելի դա վիցիրոտ ռոշրեց ուտուլովի վարդ, թումցա որի սիտխիտ չույն ձերով մոգի խոյտ, թեսեքի չույնի ասոցիացիս ծևրեպս, սակմավոտ գույ մարդլիպս աստովտկոտ բերվի դա ինտերսեպուլի ադա ամուդեն մի ասովիտ ծևրի ուկ է պավս, չույնս ասոցիացիաշի, թումցա ես են ձիրի, թե դա տարիամ ծիրը դա սաշվովով մեծ արմեևի, Да, радко ми е да ми дадете откад ганим тарево кое не пати ше даре бит електронни комерци е релевантно лопа кога чуени кое не стреста срекши не ми лад геба тум сад геба да е саси харува да принцип че е гамо и кое тоа упро карантини се да пандемија периоди да откад гамо и што да туро гори мишно лавање електронни комерци радкам залем беви бизнеси да откад електронни комерци е чартуис стреста срекиш цинаше да принцип што јон сара пандемија се ве мишно лавање ако мишно се електронни комерци а сашо ба сад треба откад цире да сашо во бизнесе за експорт за կասուլիս մինիմալուրի դանախարջից հայաց ալվատ ամի տախմաբիցրում դղես չվենի կողնիստույս էկոնոմիկ որած սասիցոցխոտ նիշնովանիա։ Պրինցիպշի մեմ մեզ միս ռոյսարիս ախալի դարգի սակարտողոշի դարմին դարաղաց տուծումիս պրինցիպի անում տկատ էլեկտրոնուլի կոմերցի այկ զալաքոյխնի շիկնի տկատ թումցա դարդուլի կոնդիպավ տկատ կոյխնիս կարետ անում ամազոյն դարում շեգոց լոյի խոշ հասացրով ատումցա կոյխնի շիկնի Հով, իտեզ ալի ամնչնովանի էր, որս մագի դիսկ ոչ ավաչրով էբի հասաց սեսվեց զախիտ խշիրշեմ տխովաշի հած կուրծխոմս առալեգալուր այչրով աստի միտ։ Սարսեպուկ ամոցովեպ սան պրոցեսեպշի։ Մե կիտ խոաց մակ, թկա թու ապիրև պրոպեսի ուլիկ ուտխի տրախան գանիտլեմի սամինստոստան գոգսախլ դիալոգի էլիկտրոնում կոմերսիաստան մի մարդեպաշի այս տեկնիկ որի ունարևի հատքման ունդարած գուլիս խոտկատ։ Սովտվեր դեվելոպմենտ իս դոնիս համաղլեպաս, մագրամակ որադրեպ ունդը կաղոմախ խիլոտրոմ, էլեկտրոնալի կոմերցիս կուրսը բյունդայիխոս կոմբինիրեպուլի, անու ուպրով պրոյեկտ էպիս մենեջմենտի սունարի։ Պրինցևջի այս արիս մոգլետ, որի սիտխույթ, հեսիտք մենց մինդոտա, դա ձարլի եմ զատվարդ մոմտգեմ ու տանամշրոմ ուբիստույս, ընտրո ասոցիացի ախալի է, մագրամ մինում Նինոս կամոսվա իմ տարով չու են ձայ մարի ամստխովետրոտ կենի բիզնեսի դան ադամիանի մոյից ու այմ տարով այս չու են սուխետ ավ տրամաշի դիդի մոմավալի արիստա մե վիսուրով դյայի դավցեր այմ չեչի չեմ սիմել ստուշել Արգիտ, մաշեն բոլո գամոմ սուրելի, դա թու վինվես կիտխա դարճա ձալի մոգծերետ չետշի, շրոմիս ուսապտխոյ բա մոգեղսան է բատրոգորի մինշունոլովանիա, դղես կովիդիս պերիոչի, շրոմիս ուսապտխոյ բիսա կոնսուլտացիո կոմպանինս
დიახ, მარიამ, დიდი მადლობა, უგმესი მადლობა, ყველას დიდი მადლობა საშუალება მომეცა. რამდენიმე სულ რამდენიმე წუთში მინდა ჩავედიო, აი ორ წუთზე მეც არ წაგართმევთ. ხაზე მინდა გავუსვა ერთ ფაქტორს. უამრავი გამოსვლელი გამოვიდა ჩემ წინ და ჰქონდა თავიანთი, ასე თქვა, წუხილი ხარისხთან დაკავშირებით. შემდეგ როგორ ამეთარებენ ამ ადამიანებს, თქვა, პირობით და დუალური განათლება იქნება ეს, თქვა, პროფილური განათლება. ჩემი გამოსვლელი ლება მინდა გაგიზია, რომ ვფიქრობ, რომ ძალიან გამოცხადებული იქნება. ჩვენ IOS-ის პროვაიდერები ვართ საქართველოში, უდიდესი ორგანიზაცია ბრიტანული და შრომის უსაფრთხოების კუთხით მიმართულებით აკრედიტირებულ კურსებს წარმოვადგენთ. ანუ ჩემი დაკვირვება, ჩემი გზნობა რაც იყო, განცდა რაც იყო, ამ ხალხმა ეს რომ დაამთავრა ეს კურსი გაიარა. სულ ჰქონდა იმის უკმარისობის გზნობა, აი მე რას იზამს ეს ხალხი როცა ბუნებაში გავა და რას გააკეთებს. ანუ რას მინდა ხაზე გაუსვა, როგორც კი პანდემიის შემოგვიწია, უამრავი ჯგუფები შეიქმნა, ეს ჩვენი კურსდამთავრებული, მარტო ჩვენი არა, ჩვენი სიმილარული უამრავი სასწავლებელია, ბოლო ჩვენი საერთაშორისოა და ისინი ადგილობრივი. ეს ხალხი, ამ ხალხმა დაიწყეს თვით განვითარება. ანუ თავად შეძლეს თავიანთი მიმართულების, პირობითად შრომის უსაფრთხოების მიმართულების განვითარება პრაქტიკაში. და ჩემთან გასაოცრად, აი დაახლოებით წელიწადია მე ამას ძალიან ისე სკრუპულოზურად თვალყოფს ვადევნებ, ძალიან სერიოზული პროგრესი განიცადეს მათ. მე ამით რა მინდა ვთქვა? ამით მინდა ვთქვა ის, რომ ბატონებმა როდესაც ისაუბრეს კონკრეტულ კურსებზე, კონკრეტულ სასწავლებლებზე და შემდეგ ცოტათი უკმაყოფილოები იყვნენ, ასე ვთქვა, შედეგებით, მინდა ვთქვა, რომ თვითონ ადამიანს უნდა დაუწესოთ, ჩვენ უნდა დაუწესოთ აუცილებლად მათ განვითარების გეგმა. ანუ ჩემ შემთხვევაში ეს ადამიანებმა, ამ ადამიანებმა დაამთავრეს ჩემთან კურსი და შემდეგ აი ამ ფაქტიურად აი ველურ გარემოში თავად მოახდინეს ადაპტირება განვითარებასთან და წავიდნენ წინ. შესაბამისად მათმა თვითონ შეძლეს დაიკმაყოფილონ თავიანთი ფინანსური მოთხოვნილებები, ანუ გაეზარდათ მათ ასე ვთქვათ ფინანსური რესურსი თავიანთი განვითარების ეტაპების ხარჯზე და დღესდღეობით ახლა მე რასაც ვაკვირდები, არც ველოდებოდი ამ შედეგს, ძალიან მიხარია, ცალსახად ვიზახი ამას, რომ ძალიან სერიოზული შედეგები გვაქვს რომის უსაფრთხოების კუთხით. შეიძლება ესე არ ჩანდეს ცოტა შორიდან, მაგრამ მე ამაში ძალიან გაბატონ ჩახედილი და მიხარია, რომ ყველანა ამ მიმართულებით წინ მიდის და ეს ძალიან მადლობა ყველას, ვინც ამ კერძო სექტორშია ჩართული, ჩვენაირი ასე ვთქვათ სასწავლებლების დახმარებით. და კიდე ერთი მინდა აუცილებლად ხაზი გაუსვა, რომ ოდესაც ვამზადებთ ადამიანს, აუცილებლად უნდა მივცეთ იმას განვითარების საშუალება. განვითარება გულისხმობს იმას, რომ აი PDP-ის Personal Development Plan-ი, რომელიც მთელ მსოფლიოში არის ძალიან აპროპირებული, ამის გარდა არ არსებობს არაფერი. აპატიეთ ესე რომ მივეცი ჩემ თავს უფლება გიზიარებთ, იმიტომ რომ მე 20 წელიწადი BP-ში დავიბადე და გავიზარდე და ამის გარეშე მე არაფერი არ ვიქნებოდი ამ ქვეყანაზე, იმიტომ რომ ყველა ეტაპი ჩემი განვლილი განვითარების იყო ასახული პირობითად რაღაც ამახალისებელ პროგრამაზე. აუცილებელი არ არის ადამიანს, რომ მანდამაინც ესეთი ფულად მატერიალიზმში გამოხატო. ეს ხო სხვადასხვა წამახალისებელი პროგრამებია და ყველას ურჩევდი, რომ ეს წამახალისებელი პროგრამები გამოიყვანო. ყველას ურჩევდი, რომ გეგმა გააკეთონ განვითარების ადამიანების, ვისაც რას ასწავლია მას. და ყველას ურჩევდი, რომ შრომის უსაფრთხოება დაანერგონ კომპანიებში, განსაკუთრებით ამ COVID-ის პერიოდში ძალიან მკვეთრად გამოჩნდა ჩვენი როლი და ეს პათოსი შრომის უსაფრთხოების ცოტა უფრო ღმად გაიგოს ბიზნესმა, მოდით ესე ვთქვათ, რომ კარგ მთქმელს კარგი გამგონი უნდა, ძალიან ვთქვილო, რომ კარგი მთქმელი ვიყო და ამ ბოლო დროს კარგი კონტურები გამოჩნდა იმისა, რომ კარგ გამგონებსაც ხვდები და ეს არის ძალიან ძალიან იმედის მომცემი ჩემ ქვეყანაში. კიდე ორი სიტყვით, ჩვენ არავის არაფერს არ ვთხოვთ არანაირ დახმარებას, დაახლოებით 6 წლის წინ ჩამოვაყალიბეთ კომპანია მე და ჩემმა პარტნიორმა, ვართ უდიდესი ორგანიზაცია თუ როგორც ვახსენე IOS-ში, შრომის უსაფრთხოების ტენდენციებს გასცემს თემს ოფლიოში, ბატონ დევიდ ლიგვესტრება და ძალიან კარგად იცის ბატონმა დევიდმა IOS-ში ბრიტანეთში რა დონის ორგანიზაციაც არის. ფიქრობ, რომ ჩვენ ქვეყანას ცოტათი მაინც გაუმართლათ, ჩვენაირი ადამიანებმა გახდნენ ღირსი, რომ მიიღოთ ეს ლიცენზია და გაუზიარებთ საქართველოში
ამ პრაქტიკას და გამოცდილებას რაც ჩვენ შევიძინეთ და რის საშუალებასაც გვაძლევს აიოში. ჩვენ ვართ გამონაკლისი ალბათ ორგანიზაცია, რომელსაც ფაქტიურად მაინც არათანაბარ პირობებში გვიწევს ოპერირება, აბსოლუტურად ყველა გადასახადს ვიხდით, მაინც არავის ავთხოვთ არავის დახმარებას, მხოლოდ და მხოლოდ მორალური დახმარება გვინდა განათლების სამინისტროსგან, ქვეყნისგან, სხვადასხვა ინსტიტუციებისგან, მეტი არაფერი, იმიტომ რომ ქალბატონ მარიკას ჩემთან ჩვენ გქონია საუბრები ამაზე და ესე პირდაპირ გახსნილოთ მითქვია ჩემი საფრთხე. ასე რომ უღრმესი მადლობა ყველას ყველაფრისთვის. Ფასდაუდებელია ის, რასაც თქვენ აკეთებთ ჩვენი ქვეყნისთვის. დუალური განათლება პროფესიული მიმართულებით, უბრალოდ გვინდა გეგმა, რომ ეს არ იყოს ქაოტური და ამან უნდა მიიღოს შედეგი. თუ ეს გეგმა არ იქნა, ჩვენ შეიძლება არას კარგი ინჟინერი აღნიშნავს, რომ მას კარგი სამუშაო კულტურა აქვს. ეს არის ძირითადი პათოსი, რაც მინდოდა მეთქვა. უღრმესი მადლობა მარიამ თქვენს, სულ ყველას ქალბატონ მარიკას უღრმესი მადლობა მონაწილეებს. დიდი მადლობა. ეხლა სიტყვას გადავცემთ ის განათლების სამინისტროს წარმომადგენლებს, ქალბატონო თამარ, ქალბატონო მარიკას, რამოდენიმე კითხვა დაფიქსირებული, ასევე ის საკითხები, რაც წამოიჭრა კერძო სექტორის მიერ თქვენი მოსაზრებები და შეგვიძლია ასევე შეხვედრის შეჯამებისკენაც უკვე გადავიდეთ. ბოდიში ქალბატონო თამარმა პრინციპში შეიძლება რომ შეაჯამოს უკვე, იმიტომ რომ მე ყველა კითხვას რაც არის პასუხობ აქვე წერ და აღარ წავართ რომ ეს ანუ უფრო ისეთი საჯაროდ განსაკუთრებული საკითხები არ არის რომ თქვა ვიღაცას დააინტერესოს ეს თვითაც უნდა აქაც წაიკითხავს და დროს აღარ წავართ მე ადამიანებს. ძალიან კარგი ზუმი ამ შეიძლება. გარდა ამისა, მარიამ, გარდა ამისა ჩვენ საკონტაქტო ინფორმაციასაც გავაზიარებთ. ცხადია და ძალიან სპეციფიურ შეკითხვებთან დაკავშირებით, რაც უშუალოდ ამ თუ იმ დარგის ინტერესს წარმოადგენს, შეგვეძლება ასევე ინდივიდუალური კონსულტირების რეჟიმშიც განვაგრძოთ მუშაობა. გარდა ამისა, აქვე დავაანონსებ და ვიტყვი, რომ ჩვენ გავაგრძელებთ ამ ციკლს შეხვედრებისა მომდევნო თვის განმავლობაში უკვე ცალკეულ დარგობრივ ასოციაციებთან და ჩვენ ამ ფორმატში შეგვეძლება უფრო მეტი და უფრო ინტენსიურად ვისაუბროთ ამ თემებზე. ჩვენთვის ეს იმდენად ესეთი ორგანული ნაწილია ჩვენი ყოველდღიურობის პროფესიული განათლება და ეს საკითხები, რომ შესაძლოა რაღაც საკითხებზე აი თორნიკეც საუბრობდა რაღაც კონტურებთან დაკავშირებით. რაღაც საკითხებზე ჩვენ ისევ საუბრობთ, ეს ჩვენთვის ძალიან ნაცნობია და ბოლომდე ვერ მოგვაქვს, ასე ვთქვათ, ბიზნესისთვის საინტერესოდ ვერ ვახერხებ ამ ინფორმაციის მიწოდებას, არც ამას გამოურიცხავ და ამ თვალსაზრისით ძალიან კარგია ასეთი პლატფორმის არსებობა და ამ ტიპის თანამშრომლობის გაგრძელება და კიდევ უფრო გაღრმავება, რაც უფრო ინტენსიური გახდება ეს დიალოგი, ჩვენ უფრო მეტად შეგვეძლება რომ უფრო სიღრმეში შემოვიდეთ თქვენთან თანამშრომლობის დროს და უფრო კარგად გაგარკვიოთ რაღაც საკითხებში, უფრო უკეთ დაგანახოთ ის სარგებელი და ის მნიშვნელობა, რაც თქვენს მონაწილეობას და თქვენ ჩვენსა და თქვენს მოკავშირეობას, ასე ვთქვათ, ახლავს თან, რა შეიძლება შედეგი მოიტანოს ამან, იმიტომ რომ ჩვენ ეს ძალიან კარგად გვაქვს გაშინაგნებული, რადგან ჩვენ ამას ვაწყდებით ჩვენს ყოველდღიურობაში, ჩვენს სამუშაოში ეს ყოველდღე შეინიშნება, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენი მოკავშირეობა, თქვენთან მოკავშირეობა, ასე ვთქვათ, და მე ის ძალიან კარგად გვესმის ჩვენ და კარგად ვგრძნობთ იმასაც, რომ თქვენ რამხელა პრობლემებს აწყდებით ადამიანური კაპიტალის დეფიციტთან და ადამიანური კაპიტალის მომზადების ხარისხთან დაკავშირებით. თუმცა, როდესაც საუბრობთ ჩვენ იმაზე, რომ ესა თუ ის პროგრამა და ან ამ პროგრამის კურსდამთავრებული როგორი ხარისხით არის მოწოდებული ბაზარზე და არის თუ არა ბაზრის ასე ვთქვათ მოთხოვნებთან შესაბამისი, როცა ბატონ გიორგი საუბრობდა, ჩვენ როგორც განათლების სამინისტრო, აი როგორც ვიტყვი, by definition, ასე ვთქვათ, აი თავისთავად ცხადად მიგვაჩნია, რომ ის პროგრამა, რასაც ჩვენ თავაზობთ, არის ბაზრის მოთხოვნებთან შესაბამისი, ასე უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში. ცხადია, რომ არსებობს გარკვეული კითხვის ნიშნები, შეიძლება არსებობს გარკვეული პრეტენზია ან
უკეთესი ხარისხის მოლოდინი გარკვეულ პროგრამებთან ან ლოკაციებთან მიმართებით. ჩვენ ამ კუთხით ცხადია გახსნილები ვართ და მზად ვართ სათანამშრომლოდ, მაგრამ განზოგადებულად რომ შევხედოთ, დღეს ჩვენ სისტემაში მიდის რეფორმა, ძალიან ბევრი რამ შეიცვალა და იცვლება ყოველდღიურად უკეთესობისკენ. უამრავი ადამიანი ყოველდღიურად შრომობს როგორც სამინისტროს სისტემაში, ასევე კოლეჯებში და კერძო სექტორში. იმისათვის რომ ეს სისტემა გახდეს უკეთესი და უკეთესად მოერგოს მისი ძირითადი და მთავარი ბენეფიციარების საჭიროებებს, მაგრამ ერთი რამ ცხადია, რომ თუ კი ჩვენ დღეს რაღაც არ მოგწონს და თუ კი ჩვენ დღეს მოდი არ მოგწონს ტერმინს არ ვიტყვი და თუ კი ჩვენ რაღაც უკეთესად გვინდა დღეს, ან ხვალ რომ გქონდეს, ერთი რამაც უნდა გავაცნობიერებთ, რომ ეს თავისით ერთ ჩვენიარ დილას არ შეიცვლება. წარმოუდგენელია და იმასაც სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ და ღიად ვამბობ, რომ აქ უზნაძის ქუჩაზე ამ შენობაში თამარი, მარიკა, ირინა და სხვა ადამიანები როგორი მოწოდებულებიც არ უნდა იყვნენ, ვერ შეძლებენ რომ ზუსტად იცოდნენ რა მოთხოვნა აქვს და საჭიროება აქვს დღეს ბიზნეს, რომელიც ყოველდღიურად იცვლება, მით უმეტეს ასეთ გარემოში, როგორშიც ვცხოვრობ, ხო? დინამიკა იმდენად დიდია, რომ შეუძლებელია ამას მოერგოთ, თუნდაც კვლევაც რომ ვატაროთ ჩვენ ყოველთვიურად. გიორგი გვესტრება აქ ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელი, რომელიც ასევე აქტიურად არის ჩართული სექტორულ კვლევებში, კვლევის შედეგების მოტანამდე და პრეზენტაციამდე უკვე იცვლება სურათი. ამიტომ არის სრულიად ჩაუნაცვლებელი და უალტერნატივო ის მოდელი, რომელიც სახელმწიფოს და კერძო სექტორის ერთ ნავში ჯდომით, ასე ვთქვათ, ერთად გადაწყვეტილებებით და ერთად მუშაობით მიიღწევა. ასე მიიღწევა ხარისხი სხვაგვარად, ვერცერთ დარგში ჩვენ ვერ გავალთ იმ შედეგზე, რაც თქვენ გინდათ. თუ თქვენ არ იქნებით ჩვენთან ერთად და ჩვენ გვერდით. ჩვენი მხრიდან, თუ კი წლების წინ ამ ქვეყანაში იყო ის პრობლემა, რომ სამინისტრო და ბიზნესი ერთმანეთისგან შორიშორს იყო და სკილების თვალსაზრისით ვამბობ, უნარების მიმართულებით თანამშრომლობა არ ხდებოდა და სამინისტრო უბრალოდ ქმნიდა პოლიტიკას და აფუნქციონირებდა თავის საგანმანათლებლო დაწესებულებებს და მეორე ბიზნესს თუ მოუნდებოდა, გადაამზადებდა, მოეწონებოდა თუ არ მოეწონებოდა, ეს არ აინტერესებდა. დღეს ეს სურათი აბსოლუტურად შეცვლილია. დღეს არსებობს გახსნილობა აბსოლუტურად თანამშრომლობითი მიდგომა და პირიქით გეუბნებით. თქვენ ხართ ავანგარდში, ანუ თქვენ ხართ ის გამწევი ძალა, რომელსაც ჩვენ უნდა გამოყვეთ და ჩვენ ჩვენი პოლიტიკით ხელი უნდა შევუწყოთ. ჩვენ გემსახურებით თქვენ, ამიტომ თქვენ გისმენთ, თქვენ მოყვებით, იყავით ჩვენს გვერდით და ჩვენ მაქსიმალურად გპირდებით იმას, რომ ჩვენი პოლიტიკის ინსტრუმენტებით შევეცდებით, რომ შევამციროთ ბიუროკრატია, მოვერგოთ თქვენს საჭიროებებს. ვინაიდან რეალურად მიზანი არის საერთო. ჩვენი მიზანი არის, რომ სახელმწიფოს მოქალაქეებს ჰქონდეთ ღირსეული დასაქმების პერსპექტივა და ასევე თვითდასაქმების, განვითარდეს მცირე და საშუალო ბიზნესი, სამეწარმეული ინიციატივები, სტარტაპები და ასე შემდეგ. თქვენი მიზანი ის არის, რომ ყავდეთ რაც შეიძლება მოკლე ვადაში, კარგად მომზადებული კვალიფიციური რესურსი, ადამიანური, მაგრამ ისიც არ უნდა გვავიწყდებოდეს, რომ ეს ადამიანები, აი ბატონ დავით გამოვეხმაურები, როგორც განმანათლებელი, მე ძალიან გულზემოხდა თქვენი საუბარი, იმიტომ რომ ეს ადამიანური რესურსი ხომ რაღაცა არ არის მატერი, როგორც მატერიალური რესურსი, რომელსაც ისე გამოჩარხავ, როგორც ჩვენ გინდა და მარტო ერთ კუთხეში დადგა, ხო? ამ ადამიანს თავისი განვითარების პერსპექტივა აქვს, ამ ადამიანს თავისი კარიერული განვითარების, ასე ვთქვათ, გეზი აქვს და ჩვენ ამაშიც უნდა შევუწყოთ ხელი. სწორედ ამიტომ არის ამ დუეტში სახელმწიფოს როლიც ასევე მნიშვნელოვანი. ბიზნესმა შეიძლება ამ წუთას თავისი ვიწრო ინტერესიდან გამომდინარე იმოქმედოს და ასეც უნდა იყოს და სწორედ ეს აძლევს ხიბს ამ თანამშრომლობას, ხოლო სახელმწიფოს მონაწილეობა აქ ადამიანის ინდივიდუალური განვითარებისა და მისი მოქალაქეობრივი, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბების გარანტიც არის ამავდროულად. ამიტომაც ეს თანხwebdriver ინტერესების არის ესეთი გამართლებული და ესეთი წარმატებული სხვა ქვეყნებში და ჩვენს მივდივართ ამ მოდელით და ამ გზით. მაქსიმალურად ვცდილობ ჩვენ რომ შევამციროთ ბიუროკრატია, მუშაობთ და გავაგზავნებთ თქვენთან ამაზე მუშაობას, ძალიან გთხოვთ რომ ამ მიმართულებით კიდევ მეტი რეკომენდაცია მოგცეთ, კიდევ მეტი გამოწვევა დაგვანახოთ.
რაც ეხება თონიკას ინიციატივას იმისათვის რომ ეს კონტურები კიდევ უფრო კარგად გამოიკვეთოს და კიდევ უფრო ასე ვთქვა ცხადი გახდეს თქვენთვის რას გთავაზობთ ჩვენ და რა ასე ვთქვა რა შეგიძლიათ როგორ იგი შეგიძლიათ ისარგებლოთ როგორ შეგიძლიათ ისარგებლოთ ამ სერვისებით ამაზე კიდევ უფრო გავაგრძელებთ კიდევ უფრო გავაღრმავებთ თანამშრომლობას და მეტ და მეტ ინფორმაციას მოგაწვდით როგორ ხედავთ არც მე და არც ჩემს კოლეგებს ჩვენ გუნდს საუბარი და დიალოგი არ გვეზარება პირიქით ძალიან გვყვარს განსაკუთრებით ესეც საინტერესო ხართან და მზად ვართ ნებისმიერ დროს დავხარჯოთ ძალიან დიდი რესურსი და დრო იმაზე რომ კიდევ უფრო გავაძლიეროთ ჩვენი თანამშრომლობა იმიტომ რომ ჩვენ ამას უალტერნატივოდ განვიხილავთ თორნიკემ ასევე ახსენა 20-20 წლის ანუ სტრატეგია 13-20 წლების რომელიც თავდება ეხლა და დაიწყება ახალი ათვლა, გვექნება ახალი გრძელვადიანი სტრატეგია, ამაზე ვიწყებთ მუშაობას უკვე და ასევე ძალიან დიდი იმედი გვაქვს თქვენი ჩართულობის, თქვენ გარეშე ეს არ გამოვა არავითარ შემთხვევაში. აქვე ვიტყვი ცოტა წინგაბურსტრებ მოვლენებს, ცოტა მომავალში ვაპირებდით, მაგრამ აქვე დავაანონსებ ასე ვთქვათ პატარა მარცვალს ამ სიახლისა, რომ ჩვენ მომავალში მუშაობთ ასევე ამ ბიზნესისა და სახელმწიფოს პარტნიორობის სრულად ახალ პლატფორმაზე, რომელიც შეიძლება განსხვავებული სტრუქტურული ხარდაჭერით იყოს წარმოდგენილი, რომელიც კიდევ უფრო მეტ სივრცეს მოგცემს თანამშრომლობისთვის. ასევე ვიტყვი, რომ ჩვენ ახალ რეგულაციარე მარეგულირებელ პაკეტს ვქნით, რომელიც სიტყვა მარეგულირებელი ხანდახან ცოტა ასე ნეგატიურ კონტექსტს ატარებს ხოლმე, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ის შემთხვევაა, როცა ეს მარეგულირებელი ჩარჩო გვიხსნის გზას მეტი თანამშრომლობისკენ და კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობებს გვთავაზობს და გვიხსნის. ეს სწორედ ეს კარგი და ბედნიერი შემთხვევაა და ჩვენ ამ პაკეტსაც სიამოვნებით წარმოგიდგენთ, სადაც განსაკუთრებული ასპარეზი ეთმობათ დარგობრივ ასოციაციებს. დარგობრივ ასოციაციებს შეეძლებათ ძალიან დიდი პასუხისგებლობა შემოვიდნენ პროფესიულ განათლებაში და ჩვენ ვუწოდებთ დუოებს, ანუ დარგობრივი უნარების ორგანიზაციებს, რომლებზეც დელეგირებული იქნება რიგი საკმაოდ მნიშვნელოვანი ფუნქციებისა, რომელსაც დღეს სახელმწიფო ატარებს. და სახელმწიფოს აღარ უნდა რომ ამის მატარებელი იყოს, ვინაიდან ეს თავისი არსით ბიზნესის ფუნქციებია. და ჩვენ ეს ძალიან კარგად გვაქვს გააზრებული და ძალიან კარგად გვესმის და მზად ვართ ამ თანამშრომლობისთვის და აქ სულ ტრიალებს ახლა ჩატშიც ვკითხულობ შეკითხვები მომზადება გადამზადების ნაწილში ასე ვთქვათ ხარდაჭერასთან დაკავშირებით და ჩვენ მივესალმებით ევროპული ბიზნეს გაერთიანების ინიციატივას რომლითაც მათ მომმართეს და ვამუშავებთ მათთან ახლა გავდივართ კონსულტაციას იმასთან დაკავშირებით რომ შესაძლოა მომავალში გარკვეული სერვისების მიწოდება გახდეს შესაძლებელი ბიზნესისთვის იმისთვის რომ მათ გაუადვილდეთ ასე ვთქვათ მომზადება გადამზადების პროგრამში ჩართვა და სრულად მიიღება ასე ვთქვათ იმ სერვისებისა რომელსაც დღეს სახელმწიფო სთავაზობს. რაც შეეხება ელექტრონულ კომერციას და IT მიმართულებას ეს მე მგონი ბავშვისთვისაც ცხადია დღეს და დიდი კვლევა ძიება ამას არ ჭირდება და არც აკადემიური და არც ემპირიული რომ ეს არის მომავლის დარგები, პროფესიები და ჩვენ სრულად ღია ვართ თანამშრომლობისთვის, აი მარიკა დამეთანხმება სწორედ ამ პანდემიის პერიოდში. ვისაუბრეთ კიდევაც მე და მარიკამ და დავიწყეთ მოძიება კონტაქტების, ვის შეიძლება და ამ მიმართულებით დავკავშირებოდით, რომ e-commerce-ის კუთხით იქნებ მომზადება გადამზადების პროგრამა შეგვეთავაზებინა ჩვენ სივრცეში. თუ კი ბიზნესიდან იქნება ეს ინიციატივა, ჩვენ მხოლოდ მივესალმებით ამას და მხოლოდ ხელშეუწყობთ. ვიცი რომ ძალიან ვაფასებ თქვენს დროს, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას მონაწილეობისთვის, აქტიური ჩართულობისთვის, ნამდვილად არ მეგონათ რამდენი ადამიანი იქნებოდა ესე აქტიურად ჩართული. დიდი მადლობა მასპინძლებს, პირველ რიგში მარიამს, დევიდს, ყველას ევროპული ბიზნეს გაერთიანებიდან და ჩემს კოლეგებს, ჩვენს გუნდს მინდა მადლობა გადავუხადო. თქვენ დარწმუნებული ბრძანდებოდეთ, რომ ჩვენ მხარეს ყველა დონეზე, როგორც განათლების სამინისტროს დონეზე, ასევე კოლეჯების წარმომადგენლების დონეზე, ჩვენ სხვადასხვა, ასე ვთქვათ,
სიტუაციაში და გარემოში ვართ თქვენი მეგობრები, თქვენი მოკავშირეები, თქვენი თანამოაზრეები და ვართ თქვენს მხარეს. იმიტომ დავიწყე ამით, რომ პროფესიულ განათლებაში მედლის ორი მხარეა, თქო სახელმწიფო და ანუ ერთი თლიანი ორგანიზმის, ასე ვთქვათ, ორი შემადგენელი საყრდენი მხარეა და ბოძია და ჩვენ შორის არ არსებობს, ჩვენ გვაქვს ერთი მიზანი აბსოლუტურად. ჩვენ არ ვართ არც ერთმანეთის მოწინააღმდეგეები და მით უმეტეს არც ერთმანეთს ვეხმარებით. აი ეს არ მომწონს, ეს გულახდილად რომ გითხრათ, ის მიგგომათ თითქოს სამი ბიზნესი ერთვება და ეხმარება სამინისტროს, ან სამინისტრო ერთვება და ეხმარება ბიზნესს. ანუ ჩვენ ერთად ვაგვარებთ საერთო პრობლემას. მე ასე ვუწოდებდი ამას, ეს არის რაღაცა win-win სიტუაცია, რომელიც არის არ არის ახალი მხოლოდ ჩვენ ქვეყანაში, ჩვენ უბრალოდ ალბათ ნელ-ნელა მომწიფდით ახლა და მოვედით აქამდე. აქამდეც ჩვენ ძალიან გრძელი გზა გამოვიარეთ, განსაკუთრებით მათ, ვინც დიდი ხნახანია და წლებია ჩართული ამ პროცესებში. კარგად მოეხსენება ეს და ეს არის მართლა დიდი შრომის შედეგი ადამიანების ალბათ სწორი რაღაცა გარკვეული საკითხები, ყველაფერს ჭირდება ალბათ მომწიფება, გაზრდა, ჩამოყალიბება და ჩვენს ეს დრო გამოვიარეთ და ჩვენ ყველა რაღაცაერთ მოვედით აქამდე, მომწიფდით და დღეს მგონია რომ უკვე ვართ იმ კონდიციაში, როცა მართლა შეგვიძლია სრულფასოვან თვალისის წორეზე, ან ასე ვთქვათ, თანასწორ პარტნიორობაზე ვისაუბროთ პროფესიული განათლების კონტექსში. და მე მოხარული ვარ, რომ დღეს ეს შეხვედრა შედგა სწორედ ამ პათოსით და კიდევ ერთხელ გიდასტურებთ პირადად ჩემს და მთელი ჩვენი გუნდის მზაობას კიდევ მომავალი უფრო სიღრმისეული თანამშრომლობისთვის. მადლობთ. დიდი მადლობა ყველა მონაწილეს, დიდი მადლობა ქალბატონ თამარ და დაგემშვიდობებით. მარიამ, შეიძლება ჩვენ, არ ვიცი რომ გავალთ ჩატში, რამდენად დარჩება ეს მესიჯები, თუ შეიძლება რომ ამოგვიკრიბოთ და მოგვაწოდოთ რომ შევძლოთ შესაბამისად. თამარ, არ ინერვიულოთ, მარიამს აღარ შევაწუხებ მაგაზე, იმიტომ რომ ვინც კონტაქტი დაწერა უკვე გადავიტანე და კითხვები რაც იყო ყველას პასუხი გავეცი. ანუ ფაქტიურად გვაქვს ჩვენის ვისაც უნდა დავეკონტაქტოთ, ვინც ეს მოითხოვა, ჩემი იმეილიც გავაზიარე, ასე რომ თუ იმას რამე დაგჭირდებათ აქ არის, ანუ მოკლედ აღარ იწვალოთ რა იმის თქმა მინდა. მადლობა დიდი. დიდი მადლობა. კარგად უღრმესი მადლობა. კარგად გამდებოდეთ. მადლობა. კარგად. მადლობა ყველას. თუ ვინმე ინფორმაცია კითხვები სანამ გახვალთ ბიზნეს წარმომადგენელს ეხება, ეს სიამოვნებით გაგიზიარებ მე პირადად ჩემს გამოცდილებას კერძო სექტორის პარტნიორების ფარგლებში, რა როგორ გაკეთ და ასე რომ ჩემი იმეილი დაწერილი არის და ემკვიდრეთ სამშენებლო კოლეჯის აუცილებლად ვისარგებლებ ამ შემთხვევით, სიამოვნებით გაგიზიარებ გამოცდილებას, ხესიამონეტო მენთან კომუნიკაცია. წარმატებებს ვისურვებთ. დიდი მადლობა და დიდი მადლობა Sky High-ს. ბოლო მადლობა Sky High-ს, ჩვენს ტექნოლოგიურ მხარდამჭერ კომპანიას და IT ასოციაციას. მადლობა მარი. Thanks very much Duran. Sky High were excellent tonight as usual. Well done people. Thank you. დიდი მადლობა Duran. დიდი მადლობა Sky High. Thank you for a wonderful meeting. მადლობა და წარმატებები ყველას. მადლობა დაზამ. კარგად.